მოგესალმებით ყველა ჩვენ მაყურებლებს და მომსმენლებს. მრავალს დაგასმობთ გამჩენმა. სასწაულები დამართა გამჩენმა ჩვენმა მამაპაპას. ჩვენ ვამბობთ ყვებით ყალანისიმში, ასე სიტყვებით, ჩვენ ვალდებული ვართ რომ ფურუში მოვყვეთ ყალანისიმი. გინდა მოცვის დროს, ესე იგი ჩვენ შემობრძანებისას რო შემობრძანდება ფურიმი საღამოსზე ბირქათ მოდინში უნდა დავამატოთ ყალანისიმ. გალაფურ განალიფლაოთ, ეს გამჩენმა დამართა ჩვენ მამებს. ბიმე მორდეხაი ვე ესთერ, ეს მოსაყოლია შიგნით ტექსტის სიდურში. იქ ვამბობთ ასეთ ენით. ვეღასითა კიმაემ ნისიმ ვენიფლაოთ. არის სიდურები არის, სადაც არის ნუსახი ვეყასითა ყიმაემ ნეს ვაფელე. ზე რო ნახონ. არის სიდური მაქ ნახული, სადაც რომ წერია შენ დამართე ჩვენ მამებს სასწაული და ნესი. ნუ ერთობის ენით. უნდა ითქვას ნისიმ ვენიფლაოთ. სასწაულები. ნუ იქ ბევრი სასწაულები იყო. იქ ბევრი სასწაულებია. ბოლოში როცა ამანი დავალებას ღებულობს მეფიდან. რო დავიწყოთ მეგილის სედერით, რა მინდოდა ახლა მინდა იმ პასუქზე ბალაილა უნდა დედა შენათა მელეხ. რამხელა პასუქი არის, რამხელა პასუქი, დავუკვირდით. ამას რო კითხულობ, მეგილას რო კითხულობ ადამიანი, თუმცა გამჩენის სახელი მეგილაში არ წერია. ხო იცით ეს? მეგილაში ერთ ადგილზე ვერ ნახავთ, რო წეროს გამჩენის სახელი. არ წერია, არ წერია. არ დაუწერია არც ესთერ და არც მორდეხაის. სანედრინის ხალხმა ქენეს დაგიდოლამ, რო შეადგინეს ტექსტი მეგილის და დაწერეს მეგილა და გემარაში წერია ესთერმა გაუგზავნა რაბებსაო, სანედრინსაო, კება ყუნილე დოროთ დამნიშნეთო ყოველ თაობებისთვის. ისტორიულად ჩამწერეთ წმინდა ნაწმერებშიო. პირველ წელიწად რაბები არ ღებულობდნენ. სანამ არ მიიღებენ გამჩენიდან დავალება, რომ ესთერის ისტორია რაც მოხდა, ეს უნდა ჩაიწეროს ყველაფერი. მაგრამ რო დაწერეს მეგილათ ესტერი, მეგილაში გამჩენის სახელი არ წერია. ამას მიზეზები გააჩნია. პირველი ერთი მიზეზი, უბრალო მიზეზი, უბრალო გაგებით. რომ მეგილა მერე გადათარგმნეს სპარსულ ენაზე და ჩვენ რო დავწეროთ გამჩენის სახელიო, მაგათ არ დაწეროს თავიანთი კერპების და ხატების სახელებიო, რასაც ემსახურებიანო, დაგვირდი? აბა რამით რაბებმა გამჩენის სახელი არ ჩაწეროთ შიგნითო. მეორე, მთელი მეგილის სასწაულები, რასაც ხედავთ, ეს ყველაფერი რას წერს ლებუშში, არაბა ლებუშ, თუ უკვირდებით, თუ დაუკვირდებით მართლა, ყველაფერი მოხდა უბრალოდ. ნუ ადამიანის აზრთან ახლოს იყო, რაც ხდებოდა. ხოლო თუ ამას ადამიანი შეაჯამებ და აიღებ თავიდან მომხდარ და დაუკვირდები ბოლოს სურათი რა მოხდა, მაშინ იგებ რომ აქ გამჩენის ხელია გარეული და ვიღაცა მოხარჩა, გამზადა სიტუაცია. თორა თვითონ ნაწილ-ნაწილად პარტ-პარტი რო გაყო, განაწილო, ყველაფერში უბრალოდ აზრ ნახავ. ხედავ მას, ხელმწიფე დახელმწიფდა. რას უყურებთ იქანა? მოდი დაუკვირდეთ, მოდი დაუკვირდეთ. და მერე მივალ კორბანოთებზე, გამახსენეთ მენახოტზე. ბოლომდე მივიდეთ, მოდი დავიწყოთ ასე. ჯერ ვაიბი მე ახაშვეროშ. ახაშვეროშმა რო დაიწყო ხელმწიფობა, მისი ხელმწიფობა რო იცოდეთ ისტორიულად, ჩვენი აღრიცხვით, ებრაელთა აღრიცხვით 3392 წელს ყოლმის გაჩენის დროდან. მაშინ დახელმწიფდა ახაშვეროში. ხელმწიფობს ჩაიბარა მეფობა დარიავეშ აგადოლის შემდეგ, ქორეშ შემდეგ, ქორეში, ესე იგი ქორეში რომელიც მოდის დარიავეშის შემდეგ, ქორეშ შემდეგ მოდის ახაშვეროში და ახაშვეროშს ჰყავდა ცოლად მოყვანილი ნებუხადნეცარის შვილიშვილი. ევილ მეროდახის ქალიშვილი, ევილ მეროდახის ქალიშვილი აქედან მოდის ოჯახიდან, იწყება მთელი ისტორია ახაშვეროშის. ახაშვეროში როცა მეფობს და გააკეთა მან თავის ანგარიშები, მისი ხელმწიფობა რო დაიწყო და გამჩენმა არ დაუსწრია საისრაელო, მას ეგონა რომ ანგარიში არისო, მოვისმინეთო წლებიო,. როდის უნდა დაისვას ღმერთმა ისრაელის შვილიო თავის შეცდომით გაკეთებულ ანგარიში, ვისაც გაინტერესებთ ნახეთ, გემარა მეგილა მე-11 ფურცელი, იქ უნდა იყოს მე-10 მე-11 ფურცელი. შეცდა ანგარიშებში, გააკეთა პურმარილები, დაიწყო. ახლა იწყება ჩემი მეფობაო, ხელმწიფობაო. და მეო ისრაელს გადავრჩეხავ. ბოლომდე ცოდობრანში გავხვევ. რა გააკეთა? 180 დღე ქეიფი. მსოფლიოდან ჩამოდის ხალხი. ხელმწიფობდა მთელ მსოფლიო არემარენზე. სადაც რომ ხმელეთია, ყველგან მისი ხელი მიმწყდარი იყო. ქადურა არც შლიშიამ გემარამ დაადგინა. შლიშიამ, შლიშმიდბარ, შლიშიშუბ. ერთი მესამედი არისო ზღვაო. მეორე მესამედი არისო, ესე იგი, მესამედზე არა ლაპარაკი, ზუსტად გაზომაზე, გეოგრაფიულად რო გავზომოთ. მხოლოდ ერთი ნაწილი არისო ზღვაო, მეორე ნაწილი არისო ხმელეთი, მესამე ნაწილი უდაბნო. არ შევალ ახლა, ამაზე ცალკე დანაშემია, საინტერესო დანაშემი, ზოლო ამაქო, არ არის ახლა მის ადგილი. სადაც ადამიანი ცხოვრობდა, ახაშვეროშის ხელმწიფობა ხელმწიფობდა. ხელმწიფე იყო იმ ადგილზე. ხელიც ჰქონდა და მწიფე ხელიც ჰქონდა. ქართულად ყველად კი არა ხელმწიფე. დაგვირ სიტყვას. ხელი და მწიფე ხელი. იათ ფორია, იათ ხაზაკა. ჰქონდათ. ქართულ ენაში მაგარი სიგრძე იცოდათ. მაგარი მეფე იყო. გადაწყვიტა პურმარილი მიდის. რომელ დროდან დაიწყო ახაშვეროშმა ხელმწიფობა? რომელ თვიდან? მიდრაში ბრძანებს? წერია მე ვკითხულობ მეგილაში იამიმ რაბიმ შემონიმ უმ ათიომ დღეებიო დიდებიო რომელიც მოდის 180 დღეო. რას ნიშნავს დღეები დიდებიო? წერავს თალმუდი. ზაფხულის დღეები, როცა დღე დიდდება, დღე რო იზრდებაო, მაშინ დაიწყო ახაშვეროშმა მეფობაო. როდის არის ესე? მე ალეფ ნისან, პირველ ნისანს დაიწყო ხელმწიფობა თავის ანგარიშით. მეო მივგავარ მეტად ებრაელებსაო, დაგვირდი? მოინდომა შელომა მელეხის სკამზე დაჯდომა. შელომას ტახტი ჰქონდა, შელომა მელეხ. ეს ცალკე დიდი ისტორიაა. ამას ცალკე დიდი ლიბრეტო ჭირდება. ვისაც გაინტერესებთ, არის სეფერი, რომელსაც ქვია სახელად თარგუმ შენი, მეორე თარგუმი. იქ არის ამ შელომოს ტახტის ისტორია არამულად მოყვანილი, დაწერილი სასწაულები წერია იქ, რა სკამი ქონდა შელომოს. სკამი, რომელიც რომ შექმნილი იყო 91 რიბო სხვადასხვა ინსტრუმენტებით. რამდენი გამოდის 91 რიბო? გაკეთეთ ანგარიში. თითო რიბო არის 10000. სკამაზე თიშიმ ვეხად კაფულ ესერ ელეფ ქამა იგანუ? სხუმ ასტრონომი ხო? ამდენი ბინტი ინსტრუმენტი ჩარეული არის ამ სკამში. მაშო. 70 საჯომი ქონდა ამ სკამს. დაჯდებოდნენ სანედრინი. მეფის ტახტი და მეფის გვერდში კიდე ერთი ტახტი, მარცხნივ მეორე ტახტი. დედამისს აჯენდა შელომო ერთ მხარეზე, რუთა მოაბიას მეორე მხარეზე. რუთი იჯდა მარჯვენაში, დედამისი ბათშევა კი მარცხენაში. 70 მწვერთეთრი სანედრინი მის წინეთ დამჯარი. მერე კიდე სკამები უკან სანედრინის მოწაფეების, მოსწავლების ჭაბუკების, ჭაბუკები არ იყვნენ, რაბები იყვნენ. მხოლოდ შედარებით ამათთან, მწვერთეთრებთან და მოზრდილებთან და თორის პატრონებთან და რუახ ჰაკოდეშ და ნებიებთან ბავშვებად ითვლებოდნენ. უკან იჯდნენ, სწავლობდნენ ამათთანაც. ესე ასობით სკამი, ასობით სკამი. შელომო დააბიჯებდაო პირველ კიბეს ფეხსაო. გამოდიოდა პირველ კიბიდან ლომი, ესალმებოდა შლომოს. მეორე კიბეს დააბიჯებდა ფეხს, გამოდიოდა სხვა მხეცი, მსგავსი ოქროდან შექმნილი ყველა. ესე იგი ეს იყო მაშინები, რობოტები იყო. დაჯდებოდა სკამზე, არწივები მოდიოდა, თაჯს დაადებდნენ თავზე. მტრედები მის თავს ზემოთ ფრინავდნენ. ეს არის სასწაულობა. მე ბევრჯერ მაქვს რა თქმა დარაშებში. ამას ვინც კითხულობს. არ არსებობს რომ არ დაგიჯდეს იმ წუთშივე დღევანდელ თაობის კაცს, დღევანდელ ცივილიზაციაში მყოფ ადამიანს, რომელიც რობოტებს ხედავთ, მაშინები როგორ მუშაობს და ქარხანებში როგორ ყველაფერი ქაბელებით მუშაობს და ყველაფერი დენზე არის. რაღაცა ასეთი ქონდა შლომოს. ეს სიგრძე გამშლება მისა. ხახამ, მიქოლა ადამ. და თორამ იმოწმა, თორამ ნაბიწერამს. მაგნაირი ჭკვიანი არ დაბადებულა ამ ქვეყნად არ იყო. მანამდეც არ იყო და მერეც აღარ მოვაო. და შეაია ხახამ, ასე რავს თორა. აი ხახამ იოთერ მე ადამ არიშონ. ჩო გამჩენის გაჩენილ ადამიანზე მეტი ჭკვიანი ვინ იქნება? გამჩენმა იმნაირი ჭკუა მისცაო, ვაშემ ნათან ხოხმალი შლომო და უფალმა აჩუქა ნათან. ჩუქნების ენა წერია. მისცა გამჩენმა აჩუქა სიბრძნე შლომოს. ადამ არიშონ გაასწრო, აბრაამ აბინუს გაასწრო, მოშე რაბენუს გაასწრო, იოსეფ გაასწრო. იოთერ მიქალქალ უმიდარდაყ. ძალებს მიდრაში. ვინ არის ქალქალი? ქალქალზე იოსეფ, ვინ იყო ყველაზე დიდი ეკონომისტი ყველამზე? იოსეფი, რომელმაც მთელი ყოლმის ეკონომიკა შეცვალა, აჭამა ხალხს და არსებობა სიცოცხლე მიუნიჭა. მეტი იყო დორდეყა, დარდაყ, დორდეყა. ვინ იყო? მოშე რაბინუს თაობა. რო ეგ იყო მთელი თაობაო, მისი ჭკუა მეტად ჭრიდა ყველაზეო. ესე რა ხელა კაცი ხო ვინ არის? არ არსებობს. ერთი იქნება მსოფლიოში, რომელიც ცოტათი მეტი იქნება, მეტი შლომოზე, ეს იქნება მაშიახი. იგივე მისი შვილთა შვილებიდან გამოსული დავითის ჩამოვლობა. ის იქნება პატარათი ოდნა მეტი ჭკვიანი, მაგრამ დამთავრდა. დანარჩენი რაც ყოლამზე გაჩნდა ადამიანი, ყველა საჯობა სიცილით, ამ ხელა კაცი ბრძანდებოდა შლომო. და ეს სკამი შლომოსი ჩატანილი იყო ბაბელში. ბაბელიდან ჩამოიტანა ახაშვეროშმა. მე მინდა რომ დავჯდე ამ სკამზეო. შეცდომით რო ავიდა და რო ჯდებოდ უნდოდა დაჯდომა, ლომმა დაარტყა, ლომმა. ოქროს ლომი რო იყო ფეხზე და კოჭლი გახდა. ვაი ბიმე ახაშვეროშ დაიწერა, ვაი უი ჩვენ მტერ. მაგრამ რატო წერია ქეშევეტ ამერა, ქეშევეტ. ლოკატუ ბეშევეტ რო დაჯდა. როცა ვითამ ჯდებოდაო მის სკამზეო, ვითამ. ვერ დაჯდა. შლომოს სკამზე ვერ დაჯდა. და ამან რო დაინახა შლომოს სკამზე ვერ ჯდებიო, რაღაცა დამაგვარი გამიკეთეთო მაინცაო და გააკეთებინა თავის ხალხ და სამი წელიწადი უნდებოდა მაგის გაკეთება. ამიტომ მიშნა ჩაროშ ლემოლხო. ეს სამი წელიწადი რო ჩავიდა სამ, გაკეთდა ეს სკამი რაღაცათი ფეხი მოურჩა საწყალ. მაშინ მოდი ეხლაო, ურმარი გავაკეთებო და მე ვინა ვარ გაიგოს ყველამაო და ეს გაკეთა. აი ამბავი აქენა. ახაშვეროში ამას რო აკეთებს? ჩამოიყვანა ხალხი 180 დღე გეები. ალეფ ნისანში დახემსიფდა. ალეფ ნისანიდან აი ეგეთ რამდენი ხანი გავიდა? 180 დღე. მოდი გააკეთე უბრალო ანგარიში. ნისანი, იარი, სივანი, თამუზი, აბი, ხუთი თვე, ელული, რამდენი? ექვსი თვე. ექვსი თვე. რამდენი დღე უნდა იყოს? თუ არის 30 დღით ყველა თვე უნდა იყოს რამდენი? 180. მაგრამ რა ვქნათ, რომ ებრაელურ კალენდარში ერთი თვე არის სამსე, ერთი თვეა ნაკლოვანი. ერთი თვეა 30-იანი, ერთი თვეა 29-იანი. ესე იგი სამი თვე ამ თვეებიდან გამოდის რომ 29-იანი იყო. დაუმატე შენ ეს სამი დღე ეხლა. დავამთავრეთ ხო ვთქვით? დაწყებული ნისანიდან ჩათვლილი ელული, რამდენია სულ? ექვსი თვე. სამი დღე დავუმატე, რამდენი გამოდის? გიმელი, სამი, თიშრი. ხო ასეა? აია. ესე იგი სამ დღის შემდეგ მოვედით 180 დღე. დაუმატა ამან შვიდი დღე კიდე. ხალხი რომელიც რომ არის შუშანშიო, შვიდი დღე ვაქეიპო ჩემი დედა ქალაქის ხალხიო. მეშვიდე დღე რომელი დღე გამოდის, შაბათი დღე იყო. წარევს მიდრაში და თალმუდმა დაადგინა შაბათ შეხალ, შაბათ ვე იომა ქიფურიმ, ქიფურის დღე მოხდა ზუსტად შაბათი დღე იყო. იმ დღე შაბათის და ქიფურისაო, იმ დღეს იყო კაინ აჭამი ნასვამი როცა არის, ბრძანება გასცა მებე მოიყვანეთ ჩემი ცოლი ვაშტიო. წავიდა უმოთა ღოლამები რო დაჯდებიან, რო ჭამენ და სვამენ და დათვრებიან, ჭაჭიაშვილებ რო აუვარდება ტემპერატურებიო, მაშინ დაიწყებენ ცოდო ბრალის მოძებნასაო. კაცით ორიანი იქამ ჩემი შვილი, სულიერი კაცი, რას დაიწყებს? გემარა თალმუდი. აბა, სწავლას შეჯახება! აბა, სიმთვრალეში რა გამოვა ადამიან, რა თქვი? რაც აქვს თავში ის გამოვა. სეკრეტი. ზოგი იტყვის, მე რაღაცო ჩემი სიმთვრალე არ არის კარგი სიმთვრალე. შენი სიმთვრალე კი არა. შენ არ ყოფილხარ კარგი, შენ თუ სიმთვრალეში რამე გამოგდის სულტინი. და რაც ახარ ის გამოგდის. კაი კაცს კაი გამოვა და ბოროტ ბოროტობა. ვინც შარიანია შარზე წავა ხელად. მუსკულებზე ხელი იჭრები ჯო დამიკავე ჭყარა. აბა გამაჩინოს მაშინ. ნასწავლი კაცი დაიწყებს თავის შევა თავის წინაშე თუ რამე სწავლა აქვს ცოტა ყველაფერი გამოიყრება. თუ რამე აქვს სეკრეტი შესანახი უბედუ, სულ ყველაფერი გამოყრის მაშინ. ადამნი კარ, რა ვერ წერა თალმუდი, სამ რამეში გაიცნობ ადამიანსაო. რა ფერაო და პირველიო რაში ბექოსო დალევაში, მეორე ჯიბეში, რომ მიადგები ჯიბეზე. ეტყვი ჩემი შიგზე რაღაც მეხმარება და მაშინ გაიგებ შენიანი ხო იცი ვინ რა არის მაშინ გამოჩნდება. მესამე ბეკასო გონასულობაში. გაიგებ ადამიან როცა გული მოუდის, ტემპერატურა მაიწია, ჭკუა მაშინ დაკარგული აქვს და უკვე ასულია სისხლი, ნერვები მომატებულია ტანში, მაშინ ამოვარდება ყველაფერი ამოიყრება გარეთ. მამათმა რა დაიწყე, რაზეც დაიწყე ლაპარაკი. კაცო დაიწყე, ვისი ბოდიში, ვისი ქალი მეტი ლამაზი არისო. ერთი ამბობს პარსიელები ლამაზები არიან, მეორე მადეელები, მესამე ამან დაიძახა ვისი ჩემი ქალი სწოლა არავინ არ გყავს, იცოდეთო. არაფერი არ მტკიცებთო. განახებდა გერაო და ბრძანება გასცა მოიყვანეთო. მოიყვანეთო და რანაირად მერე. მინიმალურ ჩაცმით. რატომ? რო ხალხმა დაინახოს რა. ქალმა არ დაუჯერა ვაშტიმ. არ მიიღო, არ მიიღო. წავიდა ლაპარაკი რა, ისე კაცო. ხო იმას იტყვიანო? ქალი ყოფილა ყველაფერიო, გადამწყვეტიო, კაცის სიტყვა სატო არ გადისო? ხო იცი? დაიწყე რამოდენ ლაპარაკები ისე მარტო დღეს კი არ ყოფილა ესე. შეეშტა დიბური მარიამ ჭკუის ხალხი, არა დალაგებული ჭკუის ხალხი. კაცი არის, ქალი არის, ყველას აქვს თავის წონა თორაში. ყველას აქვს მისი ადგილი, მისი ქალოდი, ღირსება, ვაი ჩვენ თქვი. კი მაგრამ თალმუდმა ისე რამეები დაწერა, ქალ რო ღირსება გააჩნია, სად არსებობს? ხო ჩვენაც შევინახოთ ქალის ღირსება. ქალი არის ოჯახის სურათი, სახე, ბავშვთა გამზრდელი, ცოცხალი მაგალითი. აი იუდია. მევია ეტა ბაითა იუდი. ამათმა ასე რო დაიწყე ლაპარაკები, იმან არ დაუჯერა, ამან ელაპარაკა მელეხმა თავის ხალხს და ვინ იყო რო ურჩია, ვაიომერ მემუხან. ვინ იყო მემუხანი, ვინა? ამანი, ამანი. იმან ილაპარაკა, ვინც იყო გამზადებულიო. გამზადებულიო და რატო გემარა ბრძანებს და კი ედიოტ კოფეც ბაროშ. ედიოტია, ედიოტ უძახიან ასეთ ადამიან. ბრიყვი. ესე რო დაჯდებიანო ხალხი ჭკიერი, ვინ წამოხდება პირველად ბიჭო, ჩქარა. ვისაც ნაკლები ჭკუა აქვს. ხო რა, საბრძენებული ხალხი ჯერ მოისმენს ყველა რას ამბობს. ამან წამოხდა, ვაიომერ მემუხან ხელა წამოხდა და თქვა, კაცო, არ არის მიღებული ესეო. ქალმა ასე წამოხდესო, ასე იკადროსო, მეფე შეეხოსო, მის სიტყვა გააუქმოსო და შენ ასე აგიგდოსო. რა გავაკეთოთო და რა იყვანეო, მოიშორეო. ქალებია ნაკლებიო, ქალები გვაქნიაო? აა, დაუჯერა სიმთვრალეში იყო. ასე იწყება ჩვენი მეგილა. ახლა ამას რო უყირდები ამას, უბრალოდ. ამაში აზრიც ხო არის? ახლა რო გავშიფროთ ახლა არის ხალხი იტყვის მართალი იყო ეგ კაციო, არის ხალხი არ არის მართალიო. ზოგი ამ ქალ გაამართლებს, ზოგი კაცს გაამართლებს. მოდი ვთქვათ, ხალხში მერი ჭკუა არის, რაცო. რა დღეს გადი ახლა და ნახე რა ამბავია. მსოფლიო იწვის. რუსეთი ურტყამს უკრაინას. გადიეთ ხალხში და მოისმინეთ რას ლაპარაკობს ხალხი. ერთი აზრი არ არის. ზოგი იტყვის უკრაინა საწყარია, სასაცოდავი მართალია, ზოგი იტყვის რას ლაპარაკობს, ზოგი ნააბაროთ. რა უნდოდა დიზია რატო აუტყდა ამერიკა პუტინსაო? ესე იგი, ესეც არის, ესეც არის. რას სურათსაც დადგა, ზოგი ასე გაშიფრავს, ზოგი სხვანაირად გაშიფრავს. ზეა? ახლა ამას ამ პატარა ეპიზოდას ხო გააჩნია უბრალო ახსნა. მაგრამ შემდეგ რო აგრძელებ, 4 წელიწადი გადის ქალების ძებნაში. რო ქალი უნახონ ამას. ბოლოს ვინ უნახეს? მოიყვარენ ესტერი. აი, ცადე კეთი ბედნიერი გამჩენი შვილი. ებრაელი. ქალები გაწუხა ბიჭო, მაინც ებრაელი ქალი მოიყვანენ? თქვი. და ებრაელებს უბნიდან თან არ აცხადებს ვინ არის. დადგენილი მაქვს ჩემ ნაწერებში. რამდენი წელიწადი იყო რო შეინახა სეკრეტი. რო არ ამბობდა ებრაელი ვარ. დაავალა მორდეხაიმ შენ ლოთაგი, ნუ იტყვი ებრაელი რო ხარ. არ თქვაო არაფერიო. არ უკითხია არ თქვა. რაც შეკითხვა არ დაუსვიათ შენთან, არ გააცხადო. ნუ გამჩენი რა აზრები აქვს, რაღაცა არ ვიცი. არ შევდივარ, თორა შენ რატომ მოგადგენ მაინდა-მაინცაო შენეო. აქ რაღაცას უყურებ მეო, მორდეხაის სიტყვებია. მორდეხაი ეუნება. მე ვხედავ გამჩენის ხელსაო და მე არ ვიცი რა გამჩენ დაგეგმილიო. შეინახე. ფიებე შეგეთ. ბოა მაგის დროცაო. ბოა მაგის დროცაო. დაქორწინება ეს არის 4 წელიწადი უცოლოდ იყო ახაშვეროში, 4 წლის შემდეგ მოყავს ესტერი, ხედავთ აგერ? გამოდის არის მეშვიდე წელიწადი მისი მეფობის, როცა ესტერი მოიყვა, სამი წელიწადი მეფობდა აქამდე. დაიწყო ხელმწიფობა, როცა აღნიშნა ხელმწიფობა, ნახევარი წელიწადი ქეიფი ამბავი, ცოლი მოკლა, გაუშვა, 4 წელი გავიდა, მოიყვანა ესტერი. 7 წლის სახელმწიფებული არის ბაჩნი თავიდან, დასაწყისიდან, როცა ესტერი მოიყვანა. არა. ესტერი არ აცხადებს. შუნდაბა! რამდენი წელიწადია რო არ გააცხადა ესტერმა ეს სეკრეტი? 4 წელიწადი არ იცოდა, 4-5 წელიწად ჩანს. ქლუმ სიტყვას არ ამოსმენთ, არ გამოხმენთ. მაგის შემდეგ მოდის ისტორია. მორდეხაი არტოვებს ესტერს, სადაც რომ ესტერია ახლოში დამჯდარია ჭიშკართან შემოსავალში. შეიძლება რამე დაჭირდეს შეკითხვები ალახაში, რა ოჯახში არის მისული, რა სჭამს საწყალი ბავშვი, რა სჭამს, რა სვამს, უმეტა მისაშია. არ აცხადებს ესტერი მე ვარ ებრაელიო, ეს არ მეჭმევა, ეს კიო. საწყალი ბავში როგორ უძლებს, გავიგო ყველაფერი და ახლოს არის დამჯდარი მორდეხაი. აგერ ამხელა დიდი მინისტრები ვინც რომ იყვნენ ბიგთანი და ტერეში, მათ გვერდში ისე მოხუცებული რაბი მორდეხაი, ხახა მორდეხაი. დაინახა ამან, ესე ლაპარაკობენ. იმ ენაზე ლაპარაკობენ ტარსელების ენაზე, სხვა ენა რაღაცა ენა უშნო ენა. საწამლავი ჩაუგდოთო მეფეს და მოკლათ მეფეო. ამან გაუცხადა ესტერ. ესტერმა მიიტანა მეფესთან, მეფემ გამოცადა ძაღლზე, ჭამა ძაღლმა ის საჭმელი, მოკვდა ძაღლი გათავდა. დაიჭირენ ორივე. ესე იგი, ესტერიც მოიყვანენ. ახაშვეროშის წერიც განადგურდა. ხა, უკვე მეორე ეპიზოდად წავიდა. გაიად რა ხდება? გამჩენ რამე რა წყობს, ყველაფერი იკურთხავს გამჩენ შენ სახელი. მიდის მერე შემდეგი ამბავი, ადიდებს გამჩენი ამან. მოდი და ამანი, ყველა ეთაყვანება, ყველა ემსახურება, ყველა ვარდება, თაყვან აძლევს. ერთი კაცია, რომელიც რომ არ ეთაყვანება. არა მარტო რო არ ეთაყვანება. უმორდეხაი ლოკამ ველო ზაღმენო. ხო თაყვანი არის კაცი რო ვარდება და ეთაყვანება რაღაცა და მორდეხაი არ ინძრებ, არ აძლევს გამჩენი. გაშეშებულია ასე, მოგინახია ესელ ქვა რო ჩაივლის ამანი სუნთქვითას არ სუნთქავს, რატო? რო ვისუნთქო, ბოდიში და დავიცხვინკო და ხელი ავწიო ან დავიკუტო რაღაცისთვის. ფეხსაცმლის გასწორება რომ მინდოდესო, იმან არ იფიქროს რომ მაგას ვეთაყვანებიო. ან მნახველმა არ იფიქროს რომ მე ადამიან ვეთაყვანებიო. ლოკამ ვერ ოზაყმიმენო. ძალიან კაბალისტები ხელა არის.. ბრძანდებოდა მორდეხაი გილგული იაყაკობ აბინუსი. რა იყო იაყაკობის შეცდომა? ყესავ რო ხვდება, როცა ლაბანის სახლიდან ბრუნდება იაყაკობი. გაიგო ყესავი მოდის, გამოდის იაყაკობი, გაანახევრა ცოლ-შვილი ყველა, გამოდის ყესავისკენ, დაინახა ყესავი მოდიოდა, ეთაყვანა იაყაკობა შვიდჯერ. ხო წერია თორაში. შეცდა იაყაკობი. ხა ზოარი ბრძანებს იქანა ვეუმყავარ და მან ჩამოიარა მას წინაშე, ვინ ჩამოიარაო და გამჩენი ჩამოიარაო, დაინახა გამჩენი იაყაკობმა. ახლა იაყაკობი უყურებს ამას, მაგრამ სხვა ხო არ ხედავს გამჩენ. ახლა ბოდიში, აქანაც ახლა მე რო ჯგავარ ლაპარაკობ აგერ და შენ რო გესმის ჩემი დარაში, რო იწერება. თქვენ თუ გგონიათ აქანა არაფერი არ არსებობს, შემსწარი ხართ. ბიჭო, რა ლაპარაკი? სავსე ანგელოზი, ნეშამოთები, აბა! გემარა წერას ბერახოტში. მეშვიდე თუ მერვე ბრუცელზეა. მადლობა გამჩენსაო, ჩვენი თვალი რო არ ხედავს ყველაფერსა. თუ რომელი თვალი გაუძლებ და გასხდებოდა, რო ალეხე, ადამიანის ჭკუა ვერ აიტანდაო. ჩვენი რიგულად სხდება ყველაფერი რო ნახოს ადამიანმა. ბარუხ ჰაშემ! ეშ ნეშამოთ! ეშ ნეფაშოთ! რეალობენ! აბა? რატო ახლა ეს სალოცავში არ შეიძლება შესვლა მარტო? ბეთ-ქენესეთში, სასაფლაოში იცოდეთ ყველა. ბეთ-კბაროტში რომ მიდიხარ, შუა დღისასაც რომ მიდიხარ. თუ არე მარეში კაციშვილი არ არის, არ შეხვიდე. მარტო იქ ყოფნა. ლო ალეხემ! რატო? სალოცავში რატო? ღამეს. მეორად შეიძლება. ღამეს არის მთელი მაზიკი მოდის იქანა. სადაც სითბო არის, იმ ადგილზე ვუზი, იეტუში ყველაფერი ედება იმ ადგილი. სითბოში, კედუშასთან გავთბეთო მაზიკიმები მოდიან. როცა არავინ არ არის, ადამიანი მლოცველი, შემოდიან მაზიკიმები. სასაფლაო, როცა არ არის არავინ შიგნით, მაშინ ედება მაზიკიმები, ლო ალეხე. მარტო ერთ ადამიანს აქვს უფლება რომ შევიდეს სალოცავში მარტო. ვინ არის? შამაში. მარტო რო შედი შამაში, მოსამსახურე, ხახამ ბენციონ აქვს ნათქვამი ეფრემას შვილ. ეს სიტყვები პაპას მოსმენილი აქვს ბავშვობაში და ნათქვამი აქვს პაპას ჩემ ჯამათისევრისთვის. რატო შეიძლებაო შამაშმაო რო შევიდესო და შამაში ადამიან არ მიაგავსო, შამაში მიაგავს ანგელოზსაო. ადამიან არ შეესვრება მარტო და ანგელოზმა რო შევიდესო მარტო შეიძლებაო. ნეტარზე თქვენ შამაშებო. შამაშების დარაშია, სხვა დარაშია. იაყაკობმა თუ ეთაყვანა ყესავ შვიდჯერ. დაინახა იაყაკობმა გამჩენმა ჩამოიარა და გამჩენის წინაშე თაყვანისცაო. მაგრამ მნახველმა ხო არ იცოდა ყესავის ხო არ იყო ამის მადლის რო ენახა გამჩენიო. ყესავ ეგონა იაყაკობი მეპილაფოს ზებამეო. ნიხნა ლეფანაი მოიკუტაო ე გამჩენის შვილი მაინც მოკუტეო. იაყაკობ შენ ამ რა შაყად ქმევინე გამჩენის მოსამსახურე მოკუტეო. გილგულში დაბრუნა გამჩენი ვინ არის მორდეხაი? იაყაკობი გილგულ მორდეხაი. ამანი იყო ყესავის გილგული. ამანი ვიდან მოდის? თქვი, ამალეკიდან. ამალეკი ვინ იყო? ყესავის შვილი? მომტარდა. ესე იგი, ჩამოიშვა გამჩენმა ესეც ამანში. იაყაკობი მორდეხაიში. ამანი დიდ გულობს ყესავი მოჭიმული მოდის, მაგრამ იაყაკობ, რომელიც არის მორდეხაი, ლოკამ ველოსახ. არ განზრეულად. არ მოიკუტა არაფერად. სიმართლე გამოიჩინა. მოვიდა ამბავი, ხალხი ელაპარაკება ამან, ატეხენ ჩქარა, მოდის იყო ებრაელი არ ყავდა მტერი. ხედა ბიჭო, ურიასაო, ურიასაო. ყველა გიდგება, ყველა გეთაყვანებაო. ყველა შენი მორათ არის ქცეულიო და ესეო არც ანძრებსო გამჩენიო. არ ანძრებსო და მე ვანახე მაგასაო და აი აქედან დაიწყო მთელი ეს სიპური ყველაფერი ამბავი. ამანის ამბავი იცოდეთ. 70 დღე იყო მომაღლებული. მაგრად მომაღლებული. ჯერ კი მოამაღლენ ისა და მაგრამ მომაღლებაზე ვლაპარაკობ, რომ იმ დონეზე იყო მისული მთელი ქვეყანა მას ეტაყვანებოდა. დიდი პატარა გამვლელი გამოვლელი. მისი ბრძანება იყო. და მეფეს ბეჭედი მისცენ. წყვიტავდა ყველაფერს 70 დღე. მე ვაქვს დაწერილი ჩემ სეფერში. სეფერი მაქვს გამოშვებული. აქ მაქვს დაწერილი ერთი დიდი სასწაული. ორი იყვნენ, ორი. ისტორიულად. რომლებიც 70 წინადადების შემდეგ დაიწერა მათი წყევლა, მათი დავარდნა. პირველია ნახაში, მეორე არის ამანი. მე დავწერე, გამოვაჩინე. მაგარი სეკრეტია. ესე მიდრაშიდან მომყავს, რომ ამანის მთელი სიდიდე, რაც გამჩენმა მისა, 70 დღე იყო. პირდაპირ მიდრაში არის. და ამანი დაიწყევლა გამჩენიდან, როდის მოდის მის დავარდნა 70 პასუკის შემდეგ. და რო დაითვალოთ კარგათა თქვა, ვამბობ, იმ პასუკიდან, სადაც რომ არის დაწყება მისი მომაღლების. ახარა დებარიმა ელე გიდალა მელეხ ახაშვეროშ ეტ ამან ბენ ამედათა აგაგი. ეს არის მესამე პერეკი, პირველი მუხლი. პერეკ გიმელ, პასუკ ალეფ. ამის შემდეგ მოამაღლა მეფემ ამანი ბენ ამედათა აგაგი. გააგრძელეთ ეს ესტერის მეშვიდე თავამდე, მეათე პასუკამდე, სადაც რომ წერია და ჩამოკიდნენ ამანი ხეზე, რომელიც რომ წამართა მორდეხაისთვის. დაითვალეთ რამდენი მუხლია სულ დაწყებული იქიდან აქამდე 70 ზუსტად. 70 დღე მოგამაღლეო გამჩენი ამბობს. შეუბედურო შენ დავარდნას დაცემას. მომაღლები და მე 70 პასუკზე დავწერავო. მეორე ვინ არის? ნახაში. ნახაში. ნახაში რა წერია დაუკვირდით. ბერეშიტიდან დაწყებული. რო დაითვალოთ ბერეშიტის დასაწყისი. ბერეშიტ ბარა ელოჰიმ შინა პირველად გააჩინა ღმერთმა იგი ცადო დედამიწა. რო დაითვალოთ პასუკები, სანამ იხვალთ იმ ნაწყვეტზე ბერეშიტის მესამეზე, მეთოთხმეტე მუხლზე. იქ წერია და მოახსენა უფალმა ღმერთმა ნახაშსა, რადგანაც ენგრეთ ქენი შენ, სყეული იქნები შენ იმის ყოველ პირუტყვისაგან და მხეცისაგან ინდორში. დაითვალეთ რამდენი პასუკია? 70. ნახაში და ამანი ერთი არის. როგორც არის წყეული ადამიანებში, წყეული გაჩენილებში. ესე იგი, კაცობრიობიდან წეულჯიშა ჩათვალა თორამ, ის გულისხმა აქანა თორამ. მოგამაღლე, მაგრამ დასაგდებად. მაგარია, მაგარია იცოდეთ. ზოგჯერ ძალიან ძალიან დიდ მომაღლებასაც უნდა გაუფრთხილდეს ადამიანმა. יותר מדי כשבן אדם גודל, არანორმალურ გზებით. არა ჩვეულებრივად რაღაცა უცბად და არაფერი შეფერხებებით. ქემატ ეორ, ოლე ვეოლე, ადის და ადის და არაფერი შეფერხებები არ აქვს. და გაუფრთხილდეს. არ არის კარგი ნიშანიც. რა დაუკვირდით, მე რა მაგალითი გეტყვი ეგ. რა მაგალითი. იოსეფაც იგი. ყველა ისტორია ხო ვიცით კარგად. ძმებმა გაყიდა იოსეფი, ხო ვიცით, გაიყიდა იოსეფი. ჩააგდნენ ორმოში, ორმოდან ამოიყვანენ, გაიყიდა, ჩაიყვანეს ეგვიპტეში, მონად იყო. დააბრალეს პოტიფარის ცოლის უბედურობა, კიდე ჩააგდეს საპატიმროში. 10 წელიწადი, მერე კიდე რაღაცა გამოჩნდა პირიდან, ეუნება ვინც გავიდა იქიდან, სარა მაშკინ, სარა ოფინ, გამისცენეთო, მიიტანეთ ჩემი ამბავი მეფეს თენაო, არაფერი დამიშაებია, ყველა ჩამაგდნენ ახლა, ორი წელიწადი დაუვადა გამჩენმა. გააკეთეთ ანგარიში. რამდენი იწვალა ამ ადამიანმა. ახლა რო გამოიყვანენ, კაი, დაუშვათ დამთავრდა მისი წვალება. ხო გამოყავს იოსეფი. ერთად მოამაღლენ იოსეფი. მანახე ერთი წაწერია. არა? ჯერე? მოვიდნენ იოსეფთან ვაიერიცუჰუ მინაბორ არ ეუნებიან რაზე იყო გამოძახებული. გარბინენ ჩქარა ორმოდან დასურვილი საპატიმრო ტანსაცმლები ჩაცმული. დაუბანავი გაუპარცავი ვაი ერიცუ მინა ბორ ჯერე გარბინენ. ახლა ადამიანი პატიმარ რო ხარ და მოდიან ჩქარა და მამის ხელი ჩქარა გავდი ჩქარა. ხო გეშინია ადამიანი ჯერე იმ წუთში ხო შიში გივარდება კაცო რა ხდება? ვაი თუ დასახვრეტად მივყავარ, ვაი თუ რაღაცას ცუდ მიკეთებენ, ვაი თუ სხვაგან გმასახლებენ, ვაი თუ მცემენ. 1000 ფიქრი დგას თავში. 10 წუთი 15 ნახევარი საათი, სანამ იყვარენ გამპარცველთან, სანამ გაპარცენ, სანამ დააბაინენ, სანამ ჩააცვენ. ხო გათავდა კაცს საწყალი, არ? ხო შეიძლება გამჩე სხვანაირად გეკეთებინა. შენ ბაბა თავში რო გითხარით ლამაზად, დამთავრებულია შენი უგედურობა, გამოდიხარ ახლა შენ და რაღაცას გიძახიანო. არა! ჯერ ვაი ერიცუ გარბინენ, ვაი გალახ, ვაი ხალებს სიმლოთა ვაი ავო ელ ფარღო. ეკითხება ფარღო, სიზმარი ნახე, ამიხსენი, აუხსნა. რა წერია თორაში დააბრუნეს საპატიმროში. დაბრუნდა. იღამე კიდე დაბრუნდა. იმ ღამეს გაბრიელმა ასწავლა, წინა ანგელოზმა. მთელი ყველა ენები, როგორც არის მაგას ცოტაში, დილით მოდიან ჩქარა, ხელმძიმი ბრძანებით, გამოყავსი გამოვცადოთ. თუ ესმის მთელი ენები ყველაფერი და მერე მიცე თანამდებობა. და დაუწყო მეფემ შეკითხვები რაღაცა აგიდიგით ამბავი და შუა დღემდე აწვალა და მერე ეუნება შენ ერთ კაცს ვერ ვნახავ ვერავისაო ნასწავლი გამჩენი შვილი ანგელოზი გვერდში გიყენი ამხელა დიდი რაღაცა შეხინიანი კედუშიანი გატყვია ვინა ხარ შენ არა ხარ ცოდის ჩამდენი არაფერს გამკეთებელი დავამოწმე ჩემით იგი გავსენით გავშიფრეთ. გაიხსნა მთელი ამბავი ყველაფერი. გამოდი გამოსული ხარ შენ თავისუფალი ხარ ახლა შენეო. გამოდიო და არა ვარ თავისუფალიო? მეფედ მიცრაიმზეო. თუ გამჩენოდო და შენი მომაღლება იოსებ ახლა მე კითხვას ვთქვა. არ შეძლოთ პირდაპირ მემაღლებინა აქ მეიყვანა და დენიშნა მეფედ. გამჩენის ხელშია ყველაფერი. თუ გამჩენ უნდა ადამიანის ამოყვანა, რა იყო ამდენი წვალება, წვალება. ეტაპიდან ეტაპზე ასვლა, ჯერ გარბენა, მერე გაპარცვა, მერე ბოლოს შეეუნებია მეფე გიძახისო. გათავდა კაცი, ვაი თუ მასამართლებენ კიდეო, 1000 ფიქრები, ვაი თუ კიდე უნდა ვიცუდიო. როცა შეკითხვა მისცა მეფემ, პასუხი კარგია. დააბრუნეს კიდე. არ მიიღენო ჩემი პასუხიო. რას ფიქრობდა კაცი? დატევენ იქანაო, აბა აქანა რჩებიო. სანამ ანგელოზი ეცხადება, არა შენ ხო არ გამოდიხარო, მოდი უნდა გასწავლო ენებიო. ესე იგი, გამჩენი თუ ადამიანი ერთად არ ამაღლებს უცბად და ადამიან კიდე რაღაცებუდებს შეფერხებებ, კარგი არის. კარგი არის, კაი ნიშანია. და უცბად რომ მოდის უცბად. უარაფლოდ ბიჭო კაცი, რო არა გაქვს არაფერი შეფერხებებ, ყველაფერი მიდის 100%-იანად დალაგებული საათივით. ცოტა საეჭვოდ არის საქმე. დაიმახსოვრეთ ეს. აი, დაიმახსოვრეთ ეს. რა ბისიყადია გავი ხო იცი? რა კაცი ბრძანდებოდა? მაგ გითვლებოდა გავანებში 1100 წლის წინ ბრძანდებოდა სურაში. ბაბილონში, სურაში. ვაია გაონ ფუმპედითა. გაონ სურა, ასე უძახდნენ. სხვათა შორის საქართველოს რაბები ძველ დროში უწინადად რაბის არ დანიშნავდნენ რაბად, ხაზან ხაზნად, ფოსეკი ფოსეკად, მოსამართლეს მოსამართლედ, შოხეტ არ დანიშნავდნენ, შოხეტ, თუ არ მიიღებდა იშურ ბაბელიდან დიდ რაბებიდან. ესე იყო. ვაინოთენ, აიუნოთენ, ას ძველ დროში ესე აბა. ესე რავს რაბი ბინიამინ მიტოდელა. ბრძანდებოდა 758 წლის წინათ. ისპანეთიდან ჩავიდა მაგ მისფრად. ჩავიდა ჩაერა მთელი აღმოსავლეთ ქვეყნები. და სხვათა შორის საქართველოშიც იყო მისული და საქართველოს რაბებთანაც ჰქონდა ლაპარაკი და უთხრა ერთმა რაბიმ იქანა წერებს პირდაპირ თავის ზებერში მასწავლ ბინიამინში. თორა თბილისს ვიყავიო პირდაპირ წერავს თბილისს მოყავს. და იქო დიდ რაბისთან შევედიო და რაბი მითხრაო რომ ჩვენო ყველა ხაზნებითო რაბებითო ვინც ვართო შოხეტებიო სულ ყველა გაონ ბაბელიდან მოდისო იშური. თუ არ მიიღო იმიდანაო კაცი არ ასე იყო. მთელი აშკენაზ რაბებიც ასე იყვნენ ძველად. აბა ბატონო შენ გაონების დროს ადიფნე ელეფშანა 1000 წლის წინეთამდე დაახლოებით. 950 1000 წლის ამბავი გელაპარაკები, დაახლოებით 1100 ხო ჩვენ ვლაპარაკობთ 1100 1200 წლის ამბავ. ეს გაონები რომ ბრძანდებოდა რავაი გაონ, სეადია გაონი და ესენი 1100 1150 წლის ამბავია დაახლოებით, მაგრამ მაგ დროში მთელი სეფარადის და აშკენაზის რაბები ყველა არ მიიღებდა, არ ქონდათ იშური, რომ რაბობა დაეწყოთ სადმე, თუ პრეზიდენტი ებრაელთა ერის პრეზიდენტი მელეხი აღარ იყო მაშინ. მელეხობა აღარ იყო. მელეხობა როდის შეწყდა ჩვენთან, იცი? ბოლო მელეხი იყო იოიახინი. ბოლო მეფე ჩვენი ებრაელების, რომელიც ჩაიყვანა ნებუქადნეცარმა ბაბელში. რომელიც ნებუზარადანმა გამოიყვანა იოიახინი, გამოიყვანა, კლებად ყავდათ, ჩაგდებული ყავდათ, დაპატიმრებული ყავდათ. მაგრამ ჩააგდნენ მეფედ, გამოიყვანენ დანიშნენ პრეზიდენტად. ნასი. უ აია ნასი რიშონ ბისრაელ. ბევრმა არ იცის. იოიახინი ბრძანდებოდა პირველი ნასი. მაქედან მოდის მერე თკუფატ ანესიინ ბისრაელ. რა ბეთერა და ესენი ყველა მერე იყო, მერე. შემდეგ თაობები. ჩაბარდა ილელასაკენ, ილელის შამლობას რაბენუ აკადოშ. ად ილელ ანეხე რაბენუ აკადოშ ბოლომდე და მერე ველოდები რა მობრძანდეს და დაბრუნდება მელეხობა საისრაელოში. ესე იგი მელეხების შამავლობას ჩაბარდა ნასიუთობა. რო იცოდეთ ეს ისტორიულად პროსტო გილაგებ სიტუაციას. და უბრუნდები, რაბი სეადია გაონი ამ დროში მაგ იყო გადამწყვეტი მთელ მსოფლიოში. ებრაელთა ჯამაათების საკითხის გადამწყვეტი ეს არის აშკენაზი, სეფარადი, საქართველო მსოფლიო მასშტაბით ყველაფერი მოდიოდა სურაში და პომპედიდაში ორი ადგილი იყო, ორი ქალაქი. წყდებოდა ყველაფერი. ზოგი გაონი იყო პომპედიდადან, ზოგი იყო სურადან. რავაი გაონი. ხელა გაონი ბრძანდებოდა რაც. რავ შრირა გაონი. რავაი გაონზე წერავს, თუ არ ვცდები რამბამ მოყავს, რაღაცა წერავს რამბამი გაონების სახელით. შაია ხრონ აგეონინ ბაზმან ვეარიშონ ბემაყალა. რა სიტყვებია ივრითულად ეს ზემილი, დაუკრდი ამას. ბოლო იყო დროთიო გაონებშიო, მაგრამ პირველი ღირსებითაო. რამხელა კაცები იყვნენ, რამხელა ადამიანები. სეყადია გაონი არანაკლები იცოდე. მაგას აქვს დაწერილი? რაბი სეყადია გაონ ფირუშები? რაზე ბიჭო? ქოლ ქითვე აკოდეშ ყველაფერი ფირუშებით აქვს. თალმუდზე ყველაფერზე მიშნა, თალმუდი ყველაფერზე კაბალაზე. რაზე არ აქვს დაწერილი? მაშინდელ დროში. ის დაწერები ბევრიც არის ძნელი გასაგები, იცოდეთ. აბა ამოკ ძალიან ღრმა იცოდეთ, ძალიან ღრმა, ძალიან ღრმა. მაგას დანიელზე ფირუშები აქვს დაწერილი. სად არის მაგ ფირუშები კაცო? ვინ არის? ვინ გაიგებდა დანიელის ცეპერ რო არ ყოფილიყო, რაბინუ სეყადია გაონი. აბა? მაგას მოყავს ხაბაკუკი რო გამოუშვა აკადოშმა რო მოკიდა ანგელოზმა ხელი ხაბაკუკ და ჩაიყვანა დანიელთან ორმოში. აქ წერავს მაგას მეექვსე თავზე. მერე მიდრაშ წერ, მაგრამ უგილაეძე ბაფირუშიმ შელო. ესე იგი, ემ აიუ კროვიმ ლაკაბალა მიღებასთან, კაბალა, კაბალას კი არ უძახ მე, კაბალისტები რომელიც ვლაპარაკობ კაბალა მიღება, მიმღები თორის წინაპრებიდან, აი ეს ხალხი იყვნენ. რაბენუ სეყადია გაონის სახლში მოხდა ესე. ძალიან მდიდარი კაცი იყო. ძალიან მდიდარი კაცი. და არანორმალურად არაუბრალო გზით სასწაულობით მდიდრდება და მდიდრდება. ძალიან, ძალიან, რასაც კიდებს ხელ, ოქროთად იქცეული. ყველაფერი კაცო. მას შეუნო გე აქვს, რასაც კიდებს. საქმე სულ ყველაფერში გამარჯვებულია. წერავს, გამჩენი ეწევა. ფოსეკი ალახოთების კაცი სიტყვას არ ამბობს, რასაც ყვიდავს მიღებულია. საქმეს მოკიდა ხელი, გამდიდრდა, ფული სადმე ჩაყარა, დიდი ფული იშონა, ერთი უკან დახევა, ერთი შეწუხება, ერთი ზარალი. არაფერი. ფაიტონი რო ფაიტონია, ბორმალი არ მოტეხილა. სახლი რო სახლია, რაც გააკეთა, ბოლომდე შერჩა. ესე არაფერი, ზარალი ერთი პატარა, რამე ჭუჭყი რო გაქვს ადამიან, ფული დემეკარგა ჯიბიდან, აბა მივარდა, არ ვიცი სად წავიდა. ქლუმ,. სულ ყველაფერი მიმდინარეობს, რადოლათიანად. აი. მშვენიერ დღეს ფესახი მობრძანდება და მისმა მოსამსახურეებმა შეიყიდნენ ახალი ჭურჭელი საფესახოდ. ჩავიდნენ მდინარეზე დაიწყნენ ტებირის გაკეთება, ხო იცი? ახალი ჭურჭელი ყიდულობა ადამიანი ეს ყველა ბერანმა უნდა იცოდეს. თუ არის რკინეული, ხო არის ალახა თავისებური, ამას ჭირდება თუ არის ხუხიტი, ჭირდება ტებილა წყალში, აბა, იშალახოთ, შელ ტბილათ კელიმ. ჩაიტანა მოსამსახურემ ჭურჭლები, მათ შორის ძალიან უძვირფასესი ჭურჭელიც. მაგარი რაღაცა სპეციალურ მასალიდან გაკეთებული ჩაიტანა ატებილებს და შენ მშვიდობა გაუვარდა ხელიდან და წყალში ჩავიდა ეს. არაფერი არ ამბობს. იმდენი ჭურჭელი ქონდა, ახლა ამ ოჯახს, მდიდარი ოჯახი კიდევ ამბობ. მულტიმილიარდერ, მულტიმილიარდერ. რა არის ახლა მაგისთვის ორი საიმი იყო თუ რაღაცა იყო იქანა ნიროსტის თუ ზეიდან ოქრო გადასხმული თუ რაღაცა ჯანდაბას კაცო 200 დავატებილავეთო დაიკარგა ერთი თუ დაიკარგა ორი ჯანდაბას. ამასაც რა ენაყრება მის ქონება კი არ არის. მოდი ვთქვათ. დაიკარგა, სიტყვა არ ამოუღია. ჩაიარა წელიწადმა მეორე ფესახი მოდის. რაბის ოჯახმა კიდე შეიყიდა ახალი სხვადასხვანაირი ნივთები, ჭიქები, სასმელები, ყანწები, რაც იყო მაშინ მიღებული ყველაფერი. ქვეყანა! ფესახში ქვეყანა სტუმარი მოდისო და ახალ-ახალი ჭურჭლები ყიდა და მიდის კიდე ერთ და იგივე მოსამსახურე წყალზე, ატებილებს ჭურჭელ, სასწაული მოხდა. შაშან რომელიც რომ დაიკარგა, მოტივტი და წყლიდან და მას ხელში ჩაბარდა. დედა? შენს რა ფერაო? ეს რა ფერაო? გაუკვირდა. მეო ე ამბავი რაბის რომ მოუყვეო. დამჯარი არიან აგადის ღამეს, ყვებიან სასწაულებ, არის ალახა. ნეტარ ძიმ ადამიანს, ეს ყველა მისოდეთ. თუ ინეს რამე ნესი დეგემართათ როდისმე, რო დაჯდებით აგადის ღამეს, გამჩენი სასწაულებ რო დაიწყებთ მოყოლას, პრაივეტი ნესების მოყოლა დაიწყეთ, გამჩენო მადლობა მოჰადეთ, უფალს! გადაგვარჩინა, ამ დროს გედეგვეფარა, ამ გაჭირებიდან გამოგვიყვანა. ეს ცუდი ამბავი რო დეგემართა, ასე მოხდა. აქედან ასე გამოვასწარით, გამოვედით მშვიდობით. მოღები! გამჩენი აქე დაადიდე. მადლი არის. ქოლამე მარბელესა პერ ბალაილა ასე ბენისიმ შეკარულო რაც ნესები მოუხდა პირადად, პრაივეტად. არ აზე მნიშვნელობა. ამათ ჩემთან აგედაც რო ვაკეთებდით ბავშვობაში, ყოველ წელიწად ბაბუა მახსოვს მორდეხი. ბაბუა მორდეხი ყოველ წელიწად მოყვებოდა რაც მაგათ დეემართათ სოხუმში. მამაჩემი იყო 10 წლის მაშინ. სოხუმში რო დეემართათ, ბაბუა იყო დანიშნული მაცების გაყიდვაზე და მთელი მაცების გაყიდვის ფული სალოცავში რაც იყო, ყველა ბაბუას ებარა, შამაში იყო ლოცვის. და ღამეს ბანდიტები დეეცენ, აგადის ღამეს 2 საათზე. სასწაული რაღაცა. და მაგათი გადარჩენის ამბავი, მაგენი მაგას რო ყვებოდნენ ყოველ წელიწად. მახსოვს ქოლ შანა ყოველ წელიწად ასე მოხდა. ასე იყო, აბრამი შვილო პაპას ეტყოდა, მოვყვები ბაღნებ, რაფერ მოხდა? რა გახსოვს? მამაჩემ აქ ნათქვამი, რო ალეხენ, თვალის ამოსაღებები ქონდა თუ ბანდიტებს მაშინ დანები, ტოპები, ყველაფერი. შემოგვეჭრენო, ჩემი და თიმიკოიო ერთ ოთახში შევარდაო, გაიცაო საწყალიო, აღანაო. მეო კრავატის ქვეშ შევარდიო, 10 წლის არ ვიყავი ჯერ კიდევ და ამას უყვებოდნენ და რა სასწაულობით და იმითი რაღაცათი და გამჩემა აფრი გადაგვარჩინა ცოცხალ რო გამოვედითო მთელი ოჯახი. ამას რო ყვები ადამიანი ნესებ, პრაივეტ ნესებ რომ მოყვები, პრაივეტ ნესებ. შენ რა გემართა? არა მარტო მამაჩემის ჩვენი 2000 წლის წინე, 3000 წლის წინე ისრაელიდან გამოვიდნენ ეგვიპტედან. გამჩენო დიდ მადლობას გიხდით ჩვენს რო გამოგვიყვანე გაჭირვებიდან. შეოცნეთაოთ ანუ მე აცაროთ. მე აი სური პირადი პრაივეტად. მადლობა გამჩენო! და ყვება. რა ვისიყადია გაონი. ყვება რაღაცას ერთ, ის ყვება მეორე რაღაცა და ამ მოსამსახურემ რაბიო რაღაცა უნდა მოგიყვეო. არ გეწყინოსო და მეც მაქვს საყოლიო და შეიძლებაო კიო. შაშანაო თქვენ რო ჭურჭელი რო გამატანეთო და გავაკეთეთ ემილაო, ორი თეფშიო, რომელიც ოქრო აქვს მოსხული ზეიდან და ვერცხლიო, სხუხითი, მაგრამ ოქრო და ვერცხლი მოსხულიო, გამივარდა ხელიდანაო და წყალში ჩავარდა დაბლაო და დაიკარგაო. და წრეო რომ მივედიო და რო დავატებილავე კიდე ახალი ჭურჭელიო. იკურთხოს გამჩენის სახელი, ის შაშანდელი ჭურჭელი ამოტივტივდაო დაბლიდანაო. რაბიო, ესე თქვენი ზეხუთია რაღაცაო. მე ამას ვერ ვიგებო. ეს როგორ ხდება? ჩემი თვალით რა არ დავიჯერებდიო რომ მე ეყოლა ვირესაო, მე ამას არ დავიჯერებდიო. დაბლა ჩავარდნილი. ბოლომდე მისული, რაღაცა მერე ჩავხტი, ვეძებე, ვერ ვნახე. რაფერ სად იყო და სიდა გამოჩნდა უცბადაო. და ვატებილებ ახალ ჭურჭელს და მაშინ ამოდის ესე. რო გინახია ხო იცი, წყალქვეშა. ცოლელეთ. ცოლელეთ შეავლე რომ ამოვალ წყლიდან, სიდა მოტივტივდება უცბად და გამოჩნდა. რაფერ ჩამარდა კაცო ხელშიო. რაბიო რამხელა კაცი იყო მიყარო შენეო და რაბიმ ეს რომ მოისმინა, რაბიმ ხელი დაიდო ასე. ფიქრობს და არ არის კაი ნიშანიო. რაბი ეუბნება. რატო რაბიო? რა მოხდაო და? აქამდეო ძალიან მაღლა ავდიოდიო. ეს ჩემთვის იყო ძალიან ცუდი ნიშანი, რომ რაფერ არის ასე რომ ავდივარ და მაღლდები, რომ არაფერი მაჩერებს. რო გინდა რო გინახია რაკეტა, პრიამა, არაფერი და შემფერხებელი არა, დამკაებელი არა, მტერი არა, საქმეში ხელი შემშლელი არა, ქალაქის მერი არ ვედეება სახელმწიფოს არაფერი პრიჩინა არ აქვს, ვერ გავიგე, რაფერ არის ეს. ეხლაო შენ რო ეს ძმა მიყევიო, მივიღე ზნაკი მაღლიდანაო, რომ ზევ აქამდე. და მე უკვე ალბათ მივედი ბოლო იმამდეო, რაც უნდა მისულიყავიო და ნიშანია რომ ცუდი მაწერია დღეიდანაო და მართლა არ გასულა ორი კვირე, კვირე ნახევარი და ძებნა დავუწყებ, რა ვიცი, დიდი ამბავი, რაღაცეები, მოკლედ ისე წავიდა საქმე, რაც ქონება ქონდა ცხოვრება, ყველაფერი, ყველაფერი წაართვა სახელმწიფო. ჩამოვარდა ყველაფერი ღირსებიდან. დაიწყო რა მისეღადია შენმა ამხელა გაუნმა, წოწიალი გალუთი. ჩამოიარა. პოლონეთში ჩავიდა იგი, ჩადის, ყველა სახელმწიფოებში ჩავიდა. წლები, რამოდენი წელიწადი ასე იარებოდა. ბოლოს კურგები რო დაურტყა ბევრ ქვეყნებ, ჩამოდის ეგვიპტეში. ემოსამსახურემ, როცა უკვე სახლი დაიმხო, ამხელა დიდი სახლი, დაიფანტა ყველა მუშები, სახელმწიფო ჩაიბარა, მუშები წავიდნენ გარეთ, ამანაც თავის საქმე დაიწყო, მოძებნა დაიწყო თავის და ბოლო ჩასულა ეგვიპტეში, ვიღაცას აუყვანია და საქმე დაუწყია ეგვიპტეში. ისე მოუმართა გამჩემმა ხელი დიდი მიდარე კაცად გამختარა. ესე. მშვენიერ დღეს ბაზარშია გასული ეს კაცი და რაბის ხედავს. რაბის ღადიას. რაბის ღადია ვერ იცნო. ჩვენს ჩასულია ხელმწიფესავით, მდიდარი კაცია ძალიან. ამა რაბის ღადია ისო, ჩემო რაბი, ჩემო მასწავლებელო, ხელზე მოგოცნა. შეხუტა გედეხვია, მობრძანდი რაბი რა შვები აქანაო. გამჩენიდანა ყველაფერი შვილო, მადლობელი ვარ ყველაფერზეო და ჩემთან წამოხვალ სახლშიო, რაბის ეუბნება. წაიყვანა სახლში, მიხედა, უპატრონა ოთახი მისცა, ხელა დაუყენა მოსამსახურეები, რაბის რა დაჭირდება ყველაფერი, მიხედეთ, გაონ ყველამ, მსოფლიო რაბი ბრძანდება. რა ამბავი მიდის? შენ მშვიდობა ამასთან მოსვლა სახლში. არ გავიდა ერთი კვირა და რაბი ჩავარდა ლოგინში. ძალიან ცუდად არის. ძალიან ცუდად. დედაკენ ეგვიპტეში რა ექიმები იყვნენ მაშინ? დედაკენ ხედამენ, პატრონობენ, მოუყვანა ვინც არსებობს, კარგი ყველა საუკეთესო. შინჯამენ ყველაფერი, გადაწყვიტენ, წამალია მაგისი რა. არის რაღაცა ფრინველი, ქაშერი, რა თქმა უნდა, რომელსაც მოხარჩავდნენ ერთი 6 საათი უნდა მეეხარჩათ კარგად. წვენი რაც დადგებოდა, დარჩებოდა ამ ფრინველის წყლიდან მოხარჩის შემდეგ ეს უნდა ეეღოთ. მერე კიდე ხარჩავდნენ მეორენაირად ამ წყალ. 7ჯერ მოხარჩვა და რაღაცების გარევა და ეს იყო წამალი რაღაცა უნდა დეელევინო და გაუმზადდნენ რაბის ექიმებმა, კაცო. ყველაფერი ზედამხედველობით, ახაიოთ, ახიმ, როფიმ, პროფესორი, მაშინდელი მედიცინა. იმი იყვნენ ევენსინა და ესენი იყვნენ მაშინ. რა ექიმები იყვნენ. რა? დიდი ცოდა ქონდათ.. ყველაფერი დამთავრდა, ყველაფერი ამზადებენ და რაბის უკვე გაუმზადენ ორი დიდი კორსი. ხედავ ერთ რა დიდი კობზები, რომ დაალევინონ ეს და ექიმებმა თქვენ ამას რო დალებსო. ჯანშიო ვიტამინი მიეცემაო და ნუ იცოდნენ ახლა რა ვიცი ახლა ზუსტად რაფერი და როგორ, ხო რაფერი მე გადმოცემით რაფერაც წერი ის მახსოვს რა. ამ ამბავში, ამ გამზადებაში, დამთავრებაში, მოტანაში, რაბისთან მოტანაში რომ მოაქვე, შენ მშვიდობა, შემამითი ობობია. ობობია. ჩამოვარდა ობობია. რაღაცა კედლიდან მოწყდა შემამითი. იმას რო უძახიან, რა ქვია, ძე შეეშლო აქაბიში. ხო და ჩავარდა შიგ ამ გაკეთებულ წამალში. ბიჭო, რომ მოიტანე, ბაი დაინახა ექიმმა და ექიმი ელაპარაკება ამ მომტან და ბალაბაით ეუბნება ამ ბიჭს, ვინც რაბის ემსახურებოდა ძველად და ეხლა აქანა ბალაბაითი არის. ჩაგვიფლავდაო, წავიდაო ჩვენი გაკეთებული ყველაფერიო. და გაფუჭდაო. შემამითი ჩავარდაო შიგნითაო, ობობია ჩავარდა შიგნითა, მაგრამ რაფერი დამალევინე ადამიანსაო. და რაბის წეყადია ესმის ესე, ნახევარი მამაკუდარია, ნახევარი. ხო და ეს რო ესმის და ჩაიცინა რაბი. ჩაიცინა რაბი. მოვიდა ბალაბაითი და რაბის ეუბნება, რაბიო, ბოდიშიო, მიხილა ბატონო ჩემო რაბიო, ბევრი მიმჯერე გავაკეთე, მაგრამო არ ვიციო რაღაცა რა გვაქვს ამნაირი რა გვიზრდებსო ამნაირიო და მოვუყვა და შვილო ხო ნახეო რო ჩავიცინე, ნახე რო ჩავიცინეო. ნენელა ლაპარაკობს, ძნი ლაპარაკობს. ჩაიცინე რაბი კი ვნახე, მაგრამ ვერ გავიგე რატო ჩაიცინე მართლაო. გახსოვსო ის ჭურჭელიო რომელიც ამოტივტივდაო წყლიდანაო. გახსოვს კარგადაო რაბიო. გახსოვს რა გითხარი მაშინაო? კიო, რომ აქედან უკვე იწყება ჩემი დავარდნაო გითხარიო? კიო. ასე მოხდაო? კიო. ეხლაო, რომელიც გამზარდა ჩემი წამალი მოსარჩენი და იქანა ჩავარდა ამ წამალშიო. ისეთი რამე, რომელიცო აღარ დავლევ მაგასაო. ჩანსო, თვალით კაცი რო ხედავ ამას, ჩანს რომ საქმე გამიფუჭდაო. გაფუჭებულაო, გამოკეთდა ჩემი საქმე ახლაო. იქანაო ძალიან გამდიდრებული ვიყავიო და დაბლა დაწევა მეწერაო. ეხლა ძალიან ცუდად ვარო, მომაღლება მაწერიაო. და ამას რაფერ მივიღებდიო, გამოცდას ჩამაყენესო. ამაზეც რა ვთქვი? მადლობელი ვარ გამჩენო. ეხლა კი მომაღლდები, მოამისოთაც კარგად გამხვდებიო. არ გასულა 2-3 დღე და ფეხზე წამოდგა კაცი. ესე იგი, ბემაქახაც უცბად კაცი როცა მდიდრდება, მაგრდება, ძლიერდება, ემატება, ხარვიზები არ აქვს, მტერი არ ყავს და რაღაცა არანორმალურ გზებით არის აწეული ზემოთ, უნდა შეეშინდეს ყოველთვის. ცარიყლი იზაერ. უცბად ავარდაც, ამიტომ არის, როცა ეხლა ვისაც ვიცნობ ყველა საქმეს რო იწყებ, ის რამდენი შეფერხებები აქვს, დაწყებულ საწყლებია, და სიმფოლი ჩაგრილი, ამბავი მიდიან, მოდიან, სად გაყიდო, ვის მიცემ და არ იციან და წელწალებაში თქვენი საქმე გამოკეთებულია. გამჩენი წყალებით მოყავს, მაგრამ უცბად გამდიდრებული, ავარდნილი შეიძლება უცბად დააგდოს გამჩენმა ლუალეხე. გიდალამელე ხახაშვერო შეტამან მოამაღლა გამჩენმა 70 დღე წერა მეტი არაო. ეს 70 დღე როცა რომ ჩადის უკვე, მაშინ გამოიღვიძა მუბედურმა ისრაელის შვილ შევეხევიო. დაინახა მორდეხაი ლოქორე აღლო მიშტახავე, იცოდა ლაშონარაღის ლაპარაკი ძალიან კარგად, მეფესთან მოვიდა და დაუწყო ლაპარაკი. ეშნო ყამე ხად არის მარტო ერთი ერი, გონია მისი თავი ერთი ვარ ყოლამ ზედაო, გამჩენიდან ვარ ამორჩეულიო. მე ფუზარ უმფორად, მაგრამ ერთობას კი ბრალებენო გამჩენთანაო, მაგრამ შიგნით არიან დასისქულები, ერთმანეთს ჭამენ და ხოცამენო. ვაი ჩვენი ბრაღი. მე ფუზარ ბახუც, მე ფორად ბეფნი, გარე დაფანტულები მსოფლიოში, შიგნითაც არეულად აგვეს საქმეო. მე ქოლაღამი, ყველა არაბში არიანო. არ გიღირს ამათ დატოვებაო. დატოვებას იტყვიო, მაგათ რო შევეხო, ჩემი სახელმწიფო გამოჩნდება ხასერი. ნაკლოვანი ერთ კუთხეში რო განადგურო ყველა. ამაკომ რო გამარცო? მაკომნი რა შმამა გავერანებული გამოჩნდებაო. არ გამოჩნდება იცოდეო. ისე არიან დაფანტულებიო, ვერც გაიგებ თუ დაგაკლდება ხალხიო. ქენ ბენაყამინ ცხოვრობენ შუაში ებრაელები ყველგან არიანო მთელ მსოფლიოშიო, ყოდებულები არიანო. ხელმძებესაც აწყობდა ე ამბავი, მეფესაც. კი მაგრამ ბრძანებს ნაკლები უბედური არ ყავდა გამჩენ, მაგეც. მაგრამ ამან ძულდა ებრაელი, რადგანაც ებრაელი იყო. მორდეხაი რატო არ მეთაყვანება მეო? შეკითხვა დასვა. შეკითხა თავის ხალხ. ისი რატო არ გეთაყვანებაო? მორდეხაი შევეკითხე და ამბობს, ეს არისო ყამალეკიო. შენზეო. და ებრაელებ უწერია უყამალეკიო, ნარგულაშმით. აუ? ნახოთო ვინ იქნება მე თუ მაგეო? მაგ ეს იყო. ესე იგი, ამან ინტერესი ქონდა მორდეხაისი აზროვანი. ნუ, იმათ თუ არ უყვარვარ, არც მე არ მიყვარს. ახაშვეროშ არ ქონდა სიმძულვარე ებრაელებზე. ძირითადად არ ქონდა. შეშინებული იყო. ძველი ხალხი, ძველი მეფეები ყავდათ ვარსკვლავის დამხედველები ასეთები და მაგან დაახედინა ვარსკვლავებზე და ჩემ შემდეგ ვინ იქნება მეფე მითხარით. შენ შემდეგ იცოდე ებრაელი ჩაიბარებსო. უთხრა ვიღაცამ. ამას ქონდა მოსმენილი ესე ვარსკვლავის დამხედველებიდან ებრაელი იქნება შენი გამგრძელებელი მეფობისაო და რაო? ესე იგი ებრაელი წამოდგებაო და მამკლავსო მეო და მაგაცაც ასე უწერიათო 70 წელიწადი იქნებიან განუჩიო, მერე დაიხსნებიანო, ამბობენ ჯერ არ დამთავრდა 70 წელიო და ზუსტად ერთმანეთზე ჯდებაო. აი ელოსინა ბიგრაზე ინტერესი უნდა პირადი. კერძო ინტერესი. აბალე ორ გეხაშკიბლე ორგო. ზება შაია. მაგრამ ლოაიალო სინა იდეოლოგით. იდეოლოგიური სიმძულვარე ჩამჯდარი მუვნე ბეტო ხო რო ადამიანი როგორც ადამიანად შეიძულე არ ქონდა. პროსტო ეგოისტი იყო. თავის თავი უყვარდა და ეშინოდა ამ ხალხიდან. მეტი არაფერი. მეტი არაფერი. ამან რომ მოისმინა ებრაელებზე კი ბატონო. ამან წავალ მეო და ფულ მოგიტანო. ხელმძიმეს ეუბნება, შევიყიდი ამა თავსაო, მე უბრალოდ კი არ მინდა. მაგრამ ისე გავაკეთებო. ვეტაქესევე შკოლ ყალიედე ყოსი ამელახა. რა არის ყოსი ამელახა? თუ იცი? საქმოსან ხალხიდანაო. საქმოსან ხალხსაო დავადებინებო, ავალწონინებო ამ ფულსაო. თუ გინდა შენე ფულის მოტანა. მე რომ მინდა ახლა შენ და რაღაცა ვიყიდო. მე რაში მიჭირდება ვიღაცა საქმოსანი ჩავრიო რომ იმან მოგიტანო შენე. რა არის ესე ვეაქესე ვეშქოლ ყალიედე ყოსე ამელახა. მაგრამ საქმის ხალხი იყვნენ, რომლებიც არაებრაელები, საქმეში არ იყვნენ ვარგისები და ებრაელები ჯობნიდნენ. იმასაც ჰქონდათ ინტერესი ებრაელების. და ამან ეუბნებიან, ამათან ხელი ქონდათ ჩაწყობილი. შენ ესენ მოგვაშორე ებრაელებიო. თუ ჩვენ დავდებთო, რაც არის საჭირო. და ამან ეუბნება მეფეს. მე მოგიტანო ფულსა, მაგრამ მარტო მიგი არ ვარ იცოდეო. ყოსე ამელახა. საქმოვანი ხალხი ვინც არიან ბიზნესმენები რო აქვეო, იგე ექსპორტი, იმპორტი, შემამტანი, გამტანი, ბარზელი, ნეხოშეთი, ასე, კობალტი, ქვეყანას საქმეზე ვაჭრობენო, მატახოთებზეო. ებრაელები მოაშორეო და ვეაქესე ვეშკოლ ყალიედე ყოსე ამელახა. ნაწილობრივ მოტანილი მაქვს ეგ რა. მე მოგცა მაგე რა და დანარჩენ მერე ხო რა ავიღებ ბიჭებიდან ხო ყველანი. იცი მეუნება აქ ესე ნატულახ. მე მჭირდება შენი ფული თუ არა გაქვს საწყოლო ფულები ეხლა წახვალ შენი ხალხიდან აივალებო და აქ ესე ნატულახ. ვე ამ ლასოდბო კატო ბენე არაფერაც წინა გააკეთეო. ხალხიო ჩამიბარებია შენ ხელშიო ფულიც მიჩუქნია შენთვისო წავიდა ამან ფული რა გააკეთა. ღარიბები დაურიგა ღარიბები. რატო? ნებუხადნეცარის ისტორია ქონდა მოსმენილი, დანიელმა რო ურჩია ნებუხადნეცარს შეგიძლია ცოდობრალი შენი გამოისყიდო ცედაკითაო და ცედაკას გავაკეთებო ფულები დავარიგებო გაჭირებულებთან გამჩენთანაც კარგად მეკრება საქმეო და მხოლოდ გამიმართოს გამჩენმა ხალხი მოსპო. ხელა უბედური იყო. უბედურს კი ა? ცედაკას აკეთებ, ცედაკას. ის ვინ ებრაელები? ვაი ჩვენი ბრალი, ვაი ჩვენი. ცედაკას ამის გამჩენი ეუბნება შესაწყალო. სანამ შენე ფული გამოიტანე ცედაკისთვის, ამათ უკვე ადრე აქვე გადახდილი მა ფულიო. მოშერაბენ უზროს გადაიხადენ ფარაშათ ქიდისა შეკალინის ფული მახაცი და შეკელები თოსფოთი წერავს როიან გარიშო ზუსტად გამოდის ამანის ფულის შედარებენი ზუსტადავო ასე რე ტალაფი მქი კარქესე. თუ სხვა მასხე მეგილა პირდაპირ. გაკეთებულია თან შენი ანგარიში ყველაფერი. ესე იგი ამხელა ამბებ აკეთე, მაგრამ მაინც შენი არ არის. და მეორე ყმამ რო გაიტანოს ცედაკა. ყმამ მოსამსახურემ ჩემს სახლში კაცი მსახურობს და ჩემს სახლიდან ჩემი ფული რო გაიტანოს და ცედაკას მიცემს. მადლი ვის ეწერება? ბალაბაი თუ ყმას? ბალაბაით. თურმე ამას ძველად თავი მიუყიდია მორდეხაისთვის მონათ. ყმათ. რაც არ უნდა ცედაკა გააკეთო, მაინც ვის ეწერება ეს ცედაკა? თქვი? მორდეხაის ეწერება. აცდაკა შენ მორდეხაი კი დაემეჩელო. ასე რომ ცედაკაში არ ითვლება. რაც ცდაკა ლიკნოთ. მიშვი ლაროკ ამ ერის მოსპობა გინდა ცედაკით? ამ ერმა დაგასწრო შენ საწყალო. მოშეს დრომ დაგასწრო. ესეც რომ არ იყოს, მადლი მაინც მადლად შენ ბალაბაით ეწერება. ვინ არის? მორდეხაი, რომელმაც შეგიყიდა ძველად. შეყიდული ყავდა ძველად. ომში იყვნენ ერთად, იქ დიდი ისტორია წერია, არ მინდა ახლა შევეხო, განთქმულია, ყველა ვიცი ეს, ხო? ამას გემერია, ორივე იყო გენერალი, ამას გემერია ასპაკა, მორდეხაის ჯარი იყო დალაგებულად, მორდეხაიმ მისცა იმ პირობით თუ მამყიდი შენ თავსაო, მიყიდა მისი თავი. სად აწერე შატარი? ამანმა დაწერა თავის ფეხზე. კეთობეთ კააკა გააკეთა. შიგნით, მელანით ჩაწერა ფეხზე, შიგნით. ამას ვეხე ტატუ თუ რაღაცას ვძახიან. ეს გააკეთა ტატუ თუ რაღაცა. კაკუა ხო? გააკეთა რაღაცა ესეთი და როცა იარებოდა ჩამოვიდა ამანი და მორდეხაის უყურებდა, ყველა ეთაყვანებოდა მორდეხაი რო კამ ველოზაყ. არ აძლევდა კავშირ მორდეხაის. რა გააკეთა მორდეხაიმ ფეხებში დამარტო ერთ ფეხი და ასე და ეუბნებოდა გადახედე აქეთაო. ესე იგი, შენ ფეხებზე რა წერია ნახე კარგადაო და ვისი მონახაარო, რო ასე დიდგულობო. და დიდგულდა. მოვიდა მეფესთან, გადაწყვიტა მეფემ, გადავწყვიტოთ ყარა კენჭები. რა კენჭები ყარა თქვი? ფური, რატო ქვია ფურიმი? ფურ, მათ ენაზე, პარსიულ ენაზე. ეს არის გორალი, კენჭისყრა. ამან კენჭები ყარა. ერთი კენჭი გერ უყრია. ჯერ თვე ამოვირჩიო, რომელი თვეა კარგიო. გადახედა ყველა თვეებიდან ადარი. რატომ? მოშეს გადაცვალების თვე არისო, ამათ ძალა მოშედან მოდის ოთორიდანაო. გამოვიდა ბათქოლმა და შეაძახეს, საწყალო შენ არ იციო თუ დაიბადაო, იმ დღეში თუ აბრძანდაო, იმ დღეში დაბადებულიო. ზუსტად ადარის თვეში. ამოირჩია ადარი. კარგი, მერე დღეზე გააკეთა ანგარიში, რომელი დღე? რომელი დღე აირჩია? 13 ლეხოდეშ ადარ. ეწონა ეს დღე. რატო 13, რატო არა 14, რატო არა 12? მე არ ვიცი რამდენმა იცის, მაგრამ აბელობა ადამიანის მეშვიდე დღემდე არის. მოშე რაბენუს გადაცვალება შვიდში თუ იყო, 13-ში უკვე გადიოდა. და ეს 7 დღეო, მაგარი დღეები არის და ყველაზე მაგარი არის სოფა აბელუთ. რეგა სოფშელ აბელუთ და იქანა დამარტყა პეჩეტსაო და დაურტყა იქანა ზუსტად. გამჩენმა შეაძახა მაღლიდან შენ საწყალო, შენ თავის წინ დაგირტყია, ბოლო პეჩეტი იწოდეო. ასეც იყო. ყველაფერი ამბავი როდის ხდება? ამას ბევრი ვერ უკვირდება კარგად. ეს ყველაფერი ხდება ბიუდგინელ ბეხოდეშ ნისან. 13 ნისანში ხდება აი ამბავი. მორდეხაიმ ყველაფერი იცოდა რომ ახალ ქოდეშით. უიადაყეთ ქოლა შერნაყასა ყველაფერი იცოდა. მორდეხაიმ გაუგზავნა ესთერ. როდის არის ამბავი? მიწერ მოწერა იმ დღესვე. გადაწყვიტა მორდეხაიმ სასწრაფოდ მარხვა მთელ საისრაელოს. ცომ! რამდენი დღე? სამი დღე. რატო არა ერთი, რატო არა ორი, რატო სამი? არ არსებობს ცადიკიმებიო დატეოს გამჩენმა გაჭირებაში სამ დღეზე მეტიო. ცადიკიმ ლეოლამ ლო ბეცარა იოთერ მიშალოშ იამიმ. ახი არ ბეშალოშ იამიმ. რამდენი ხანი იყო იონა თევზის ყლამში? სამი დღე. მაქსიმუმ სამი დღე. არის კიდე ბევრი დამაგვარი ამისი. იეხაიენუმ იომაიმ უბაიომ შლიში ნიხიელე ფანა ველონამუთ. სამი დღე დამთავრდა. არ არსებობს მთელ შორს ბრუნდება კაცი. ამიტომ არის ყველაზე დიდი მარხვა არის სამდღიანი მარხვა, რო იცოდეთ ეს. პარიკა ბალაში ეს განთქმული არჩევანი ახლა შუბაზე რო ბრუნდება ვინც ბრუნდება, ნუ არის შალოში არ ნუ ამათმა იმარხულეს სამი დღე ამ ხალხმა. ლო ახლუველო შატო. კარგი, ვამბობ 14, ხო? 14-ში იმარხულეთ, 14 ნისანი. 15 ნისანი. 14 ნისანი რა არის ღამეს? ფესახის ღამე? 15 ფესახია? 16 კიდე ფესახია, მეორე კაი დღე ფესახის. ვთქვათ, ხო წალა არ იცი არის. აფერ ამარ მორდეხაიმ ესენი კაი დღეში. ვაიაყაბორ მორდეხაი. რა არის ვაიაყაბორ, ვაიაყაბერ მორდეხაი რა არის? გადაიარა თორის კანონზე. თუ ხალხი გვინდა რომ დავიხსნათო, ჩვენ უნდა ვიმარხულოთ სულ ყველა. ეს იყო ერთი ფესახი ისტორიაში, რომ ისრაელ მათ არ უჭამიათ. აი ისტორია შელან, არ მოხვდა რას რაღაც. ერთი ფესახი, რომელშიც ისრაელის შვილებმა ბას არ ჭამა, მარხვაში იყვნენ. ეს იყო ამანის დროს. მარხულობენ. პირველ დღეს იმარხულენ. პირველ დღე მარხვა წავიდა, ჯერ ეს შველა არ ჩანს გამჩენია. არ ჩანს. აი ჩვენ რა. ესე იგი 14-ში დაიწყენ მარხვა. ჩუნდა ვარ. დილას ხელმწიფე უძახის ესტერა მალქა. ბატონო მეფეო, თხოვნა მაქვს ერთიო, თუ შეიძლებაო. იავო აიომ ამელეხ ვეამან და ესტერი გამჩენთან ლოცვილობს, გამჩენთან ღმერთო ყოლმისაო იავო ამელეხ ვეამან აიომ რა შეთევოთ იუდ კეი ვავ კეი. მე ამელეხზე კი არ ვლაპარაკობ, აქანა ამელეხზეო. იავო ამელეხ შენო ყოლმის ბატონო და ჩასმულია გამჩენის სახელი რა შეთებოთში, ასე რომ მარამში ვისიტყვებია. არის წერს რაღაც ადგილზე. ილოცა ესტერმა გამჩენთან შემეწიე გამჩენო რასაც მე ვაკეთებო. შეშინებული იყო ძალიან. შეშინებული. ჯერ მარხვა. და მარხვის დროს ჭამით ვერ ჭამს. იმარხულა. თვითონ ვერ ჭამდა ესტერი. და მარხული ქალი პატიჟობს ადამიანებს. მეორე, რაფერ მიიღებს მეფე ამ ამბავს? მერე ახაშვეროში აღზარი მეფე იყო. ქოლ შეაეროეოთო აი ახაშვეროშო. შიში ქონდა ხალხ რო ალე, ვინც უყურებდა რო ალე, ემ თავის კი ვერ გაბულობდა ისეთი კაცი იყო. პრინცი, რაშაყი გამური რო ალე ხე. რაფერ მივიდა, რაფერ უთხოვა მე რაღაცაო. უგზანის ეუნება ესტერი მორდეხაის. ბიჭო, არ შეგვიძლია სხვანაირად ვიმხედოთო? არაო. რაფერაო? ეკითხება ესტერი. ლადაღად მასზე! ვეღარ მასზე! აფერუშ. რას ნიშნავს ეს სიტყვები ლადაღად მასზე? გეუნება კაცი? რაზე არის ესე? გეზერ არის ისრაელზე. რას კითხულობ? რაზეა ეს და რაზეა ეს და რა არის მე შეკიტყვები? ესტერი ეუნება მორდეხაის. მე ამუწმინდურების ოჯახში კი ვარ, მაგრამ სიწმინდე კიდე მზდებს იცოდეო. რუახ ჰაკოდეში ჩემში არსებობს. ვხედავ, მაღლაური ანგელოზები შირას რო ამბობენ, მათზე რა წერია ვეკარაზე, ელზე ვეამან. ეგვიპტედან რო გამოვიდა ჩვენი მამები, უნდოდა ანგელოზებს შირის თქმა, შეაძახა გამჩენმა მაღასია და იტოვინ ბაიამ, ვეათემ ომრინ შირამ. იკარგება ჩემი ნაქნარი ნამუშევრები, იღუპებიან ზღვაში დაო, თქვენ გინდათ შირა და ქება დიდება, მამახსენოთ მეო შეწყვიტეთ ყველანაირი მუზიკებიო და მღერებები, ხალხი რო იხოცება რა გამღერებსეო. ესტერი უგზანის მორდეხაის, ეს სიტუაციას არ ვხედამ ეხლა, თუ ჩვენ სიკვდილი გვაწერია, რაფერა რო ანგელოზები ვეკარაზე ელზე ვეამარ. ერთმანეთს უძახიან შირასა, ეხ ეხ ეხ. ლადად მასზე, ვეღარ მასზე. აბა მიხსენიო, რაზე არისო, ზე რო უძახის ზე ესო, ერთმანეთ რო უძახიან შირასაო, თუ შენ სიკვდილი გვაწერიაო. რა ჩვენი უარესები ვართ ეგვიპტელებზეო? ეგვიპტელების სიკვდილი არ უნდა გავჩინე და ისრაელის შვილის სიკვდილი უნდაო? ნუ მომიმღების ყაპრებსაო. ეუნება მორდეხაი. შენ თუ ეხლა ნაბიჯი არ გადადგა მიცოდეო. ახლავე გეუნებიო. შენდან უნდა მოვიდეს შველაო. თუ არაო და. რევახ ვეაცალაა. იაყამოდლა იეუთი მიმაკომახ. სხვა ადგილიდან იქნება ჩვენი შველაო. შენ და მამა შენის ოჯახი და იკარგებით მუდმივადაო. შენ ახარ შაულიდან შამამავალი მე და შენ შაულის მოდგმა ვართო. შაულმა იყო ამალეკის მეფე, გადაარჩინა ცოცხალი დატოვა. წავიკითხეთ მაფთირში ზახორში. ამიტომაც დაიბადა ზერა ამალეკი, გაგრძელდა მსოფლიოშიო. ბაბუა ჩვენი შეცდომასაო, შენ გამოასწორებ იცოდეო. შენ თუ ვერ გამოასწორებო, დაკარგული იქნება შაულის შამამავლობის სახელი, მუდმივად იცოდეო. მაკომახერიდან გამოვა ჩვენი შველაო. ვინ არის მაკომახერი? ნახე იქ არაფერ წერია მეგილაში, დავუკვირდებით კარგად. რევახ ვეაცალა. რაფერ უნდა დაიწერო სიტყვა რევახი? ბეივრით, ეხ კოტვიმ რევახ. რეშ იუდ ვავ ხეთ. რევახ. რეშ იუდ ვავ ხეთ. მეგილაში არ წერია რევახი ასე. რაფერ წერია რუახ. რეშ ვავ ხეთ. კითხულობს მარამალ შეხი. სად გაქვს რა იოდიო? ეუნებაო რუახ ახერ მემაკომახერ. არის ერთი ნეშამა რო ლოცვილობს ჩვენზეო. ვინ იყო თქვი? მოშე რაბენო. ელიაუ ანაბი მოდის და ეუნება მორდეხაის. მივედი აბრაამ ისხაკ იაყაკობთანაო. თქვენი შვილები იღუპებიან გეზერაში არიან იცოდეთო. მეკითხება მამებიო, შეცოდნენ? კიო. თუ კი, დაისაჯონო. დავინახე ამადან შველა არ მოდის. მივედი მოშესთან. ველო იადაყი შეტკებურათო. კაცმა არ იცის მის საფლავი სად არის. კაცმა არ იცის, ანგელოზმა კი იცის. მე ხო ანგელოზი ვარ. მივაკითხე მოშეს და ვეუნები. რა ღია მეემნა? ჭიშმარიტო მწემსო შენი ჯამაათი, რომელსაც ჩააბარე თორა, რომ ითითებენ ყოველ შაბათს. ამბობენ ვეზოდათ. იღუპება შენი ჯამაათიო. ზიხრუ თორა რატომ შეყავდი? აღარ არის შენ ჯამაათიო, მიდის ეს ჯამაათიო. მოშემ შემეკითხაო, თუ არის ვინმე ცადიკი დაბლაო? კი, მორდეხაი არისო. ჩადი მორდეხაის თანაო! იმან დაბლიდან იმან ხოლოს ილოცოს და მე მაღლიდან ავაწრიალებ ყველაფერსაო. ახლაო რუახ, რევახ, ვეაცალა რუახ. მოშეს რუახიო და აცალა დამზადებული სხვა ადგილიდან იქნება იცოდეო. მაკომ! რომელ ადგილზეა ლაპარაკი? მოშე ეუნება გამჩენს. მამეცი ადგილი სადაც დავდგე და ვილოცო შენ წინაშე ყეგელო გააკეთებ, ყეგელი. რა უთხრა გამჩენმა? ბენიკრათა ცურ, ინე მაკომითი, ერთი ადგილი მაქვს მეო. ბენიკრათა ცურ, მაკომი წერია იქანა. რევახ მეაცალა იაყამოდლა იეუდი მიმაკომ ახერ. ი ადგილიდან რუახი დამდგარია მოშესი და იმ ადგილიდან ლოცვილობს თქვენზეო. თიკუნე ზოარში მაქვს ნახული, წერავს თიკუნე ზოარის სიტყვებია. ამას რომ ამბობს ხალხი, ფურინ ქეფურინ. ფურუმის დღე უდრისო ქიფურის დღესაო. თიკუნე ზოარის სიტყვებია ეს რო იცოდე. ესე ხალხის მოგონილი კი არ არის. თიკუნე ზოარ. ზოარის სიტყვები, რა მნიშვნელოვანი სიტყვებია. ფურუმის დღე უდრისო ქიფურის დღესაო. რაფერი? ამით. ყეგელისო და როდის აპატია გამჩენმა მოშე რაბენუს? რო დადგა ბენიკრატასო. დაიძახა ვაიაყაბორა შემღალფანა ვაინკრა. ამით იღებადი ეს რა ერთი ცოტა, ხო? მოშეს ლოცვებით, ყველაფრით, მარყვლით, იადუაყია, ხო ასე? რომელი დღე იყო? ქიფურის დღე. რო ეპატია ცოდობრალი ქიფურის დღე იყო. ეხლაც მოშე რაბენუ დამდგარია ბენიკრატასო რა და იგივე ადგილზე ფურუმის დღე იყო. ლაკავანა. ფურინ, ქემო ქიფურინ, ქემო იომ ქიპურ მოშე დამდგარია იმ ადგილზე და ლოცვილობს. ეხლაც დამდგარი არის მოშე რაბენუ და ლოცვილობს და ეპატია საისრაელოს. ამაზე ბევრი ფირუშები მაქვს. ფურინ ქიფურინზე. მეორეთი მოდი ნახე. ძალიან საინტერესოა.. მაგარი ფიუშია. მაგარი ფიუში არის. ჩვენ თორა როდის მივიღეთ? 11 პროთი. ჰა? ვაფსი ვარ ხო? შაბოყოთის დღეს. ბარაბაშერაბნ დაანტვრია მაგ რო ჩამოიტანა. ხო ასეა? ავიდა კიდე. ილოცა. ავიდა მეორეჯერ, მესამეჯერ რო ავიდა ჩამოვიდა უკვე ჩამოიტანა ახალი. როდის ჩამოიტანა თქვი? ქიფურის დღე იყო. როდის ეპატია საისრაელოს მთელი ცოდვა ქიფურის დღეს. იმ დღეს იყო რო ჩამოიტანა მეორე დაფები. რო ეწერა გამჩენ ყასერეთადი ბროთი. როდის არის ესე ქიფურის დღეს. ხარა დავუკვირდი. გემარა ბრძანებს ამარაბა კიე მუმა შეკიბლუ. ესე ქურუმის დღეს იყო, რაც მიიღენ მოშერაბნუს დროთი. ბექვია დაძალებით, ეხლა მიიღეს სულვილით. კიე მუახშავ, მას შეკიბლუ ბიზმა მოშე. ესე კაბალა თორა შემეყალპე როდის იყო? თქვი? ფურუმის დღეს. ფურიმ ქემო ქიფურიმ ბექიფურ ლუხოთ ბეფურიმ თორა შემეალპე. ესე კაბალა. კიდე მაქვს ექვსი ფირუში მაქვს თუ შვიდი დაწერილი მაგაზე, სხვადასხვა ფირუშები, სასწაული ფირუშები. რა გავაგზავნო ჩქარა. ი ამბავი ხდება და გაბედა ესტერ ამალქამ. იავო ამელეხ ვეამან. დაუძახე ჩქარა ამანსო, მოიყვანეთ ამანიო. მოვიდა, შემოდის ამანი სამეახ! დამთავრდა კაი ჭამა, კაი სვა ბედნიერად. საწყალი ესტერი ქალი. გამამშრალია ქენაპირი, საწყალი. და გვერდზე არის, გვერდზე. რა, გამჩენდა ხელმახეს ესეთი რა გამჩენმა. ჯერ რო შევიდაო ახაშვეროშთანაო, წაიქცა კინაღამაო, მიდრაში ბრძანე, სამი ანგელოზ გამოგზანა გამჩენმა. ერთმა ფეხზე დააყენაო, მეორემ სილამაზე მიცაო, მესამემაო ახაშვეროშის ჯოხი რო ეკავა, შარბიტი, ხელში რო ეკავა, ოქროს რაღაცა მოვიდა მაგამდე კაცო. სასწაულობა მოხდა ახაშვეროშ გამოგვირდა, ჯერ რაფერ მოკიდა მგონმა ყერი ამასაო. შენ არ მომეციო? დამთავრდა. ესე იგი ყველაფერი სასწაულობით მოხდა. ესე ნისიმაია შამა. მერე შიგნით რო შედის, წე ერთვან ეგუა. ესტერ ამალქას ელი ელი ლამა ყაზავთანი გამჩენეული რატომ მიმატოვე გამჩენო? ყველაფერნაირად ეშინოდა აკანკალებული, ატახტახებული, ახზარი მეფე ამასთან შესვლა გაბედა. იავო ამელეხ ამან გამჩენთა ლოცვილობს შენ შემამყევიო და ამანიც შემოიყოლიეო ამ ამბავში რომ მეფემ მithას კენო. მოიყვანეთ ამანიო. ნორმალია ყველაფერი წავიდა. სამეახ მხიარული მიდის. რო დაინახა მორდეხაი აიუდი, ველოკან ველოზახ თავის მოყრე მეუბნება რა არის ბიჭო ესე კაციო ყველაფერი კარგად არისო ბედნიერადაო და მაინდა-მაინც ეკაცია რომ იშლის ხელსაო. ეუბნებიან იმის ზერაყა იუდინ მორდეხაი თუ არისო ებრაელების შთამომავლობიდანაო აშერ ახილოთა ლინფო ლეფანავ რო თუხალო გიგაუზე ნაპოლ ტიპო ლეფანავ კიდე დავარდები უარესად ვიცოდებ. ორი ფირუში აქ. ერთი ნაპოლ ტიპო ეუბნებიან საწყალო თუ არაფერი გაგივა მაგასთანო მეორე ერთი გზა არისო თუ გინდა რომ გამოაკეთო საქმეო ებრაელებიო შემწყნარები არიანო მიდი და ბოდიში მოხადეო მორდეხაისო ფეხებით მუხლებით დეჩოქეო ბოდიში მოხადეო და გაპატიებ სიცოდე მაგეო. და მაგას თუ შენ მაგან გაპატიაო შერჩები შენს გამზაო თუ არაო და ლო. ზე აფირუშ ნაფოლ ტიპო ლეფანავ ზელო მაფხიდიმოთო აშინებენ. ეუბნებიან გირჩევთო ნაფოლ ტიპო ლეფანავ. გიჯობნია ნახე ეხლა ხო ამბობ გარეთში ისე გერაო შესავალშიო. მიდიო დე მუხლებზე დეჩოქეო და ბოდიში მოხადეო. და იცოდა გამოკეთება ყველაფერიო. კი მაგრამ მორდეხაი იქანა აღარ იყო. უნდოდა მორდეხაი იქანა აღარ იყო. ე ამბავი რო ხდება ბალაილა უნა დედა შენათა მელეხ. ეზენ ესაია. რომელი მელეხი იყო, რო არ დაიძინა იმ ღამეს ახაშვეროში. არ აძინებს გამჩენი. იწოწიალა აქ იქ იძლევა, აი აფორი აქ და ძილი. მარტო ახაშვეროში არა. იმ ღამეს ბევრ არ ეძინა. მორდეხაის არ ეძინა. თალმიდებს შეუყარა თავი 22,000 თალმიდი სწავლობდნენ თორას. გუღუნობდნენ, ყვიროდნენ, ანგელოზები ეკითხება, გამჩენი ეკითხება ანგელოზებს, ვისი ხმა მესმისო, თიკნების ხმაო. ყვირილისო, თიკნები მორდეხაი და თალმიდები არიან. 22,000 თალმიდი ყვიროდა გამჩენო გვიშველე. ჩამოიარა ამანმა, დაინახა მორდეხაი თორას ასწავლის. ამანმაც არ დაიძინა. რაც ურჩია მისმა ხალხმა, ხე გააკეთეო და ჩამოკიდე მორდეხაი დაიწყო ხის რა ზომა ხო დაიწყო მორდეხაისა. ჩემი ზომისა დაახლოებითაო და თვითონ გაწვა პოლზე, გაიზომა ეხე,. შეაძახა გამჩნელმა მაღლიდან დებვა და ეს შენ ზომაზეა კარგად მოჭრილიო. მოგახმაროს ბედნიერად, დოლათიანად, ჩემად ძალამაო და გამჩენი ეუბნება და კარგად არის შენზე გაზომილი და დარჩი მაგაზე შენეო. სხვა არ იქნება მანქანა. ესე არ ეძინება ღამეს ახაშვეროშს, არ ეძინება ღამეს ამან. არ ეძინება ღამეს მორდეხაის, არ ეძინება არ მიდევ, არ ეძინება ღამეს ესტერა მალქას, არ ეძინა თელს აი ეს რა ძინებდა ბიჭო, გადაწყვეტილია ღეზე რა დახოცვის ყველაზე. დიდი ამბავია. ხელმძიმე როცა რომ ფიქრებში არის, შეყვენტილა პატარათი დაინახა სიზმარში ამანი. მოდის ამანი ხმალი უკავია ხელში აფრიალებს, ახაშვეროშ ეუნება შენი თავი უნდა წაგაცალო. აკანკალდა მეფე წამოდგა ყვირილით, ამწყნარებენ. რა ხო მშვიდობა ამანი ვნახეო. არა, არავინ არ არის, აქ არ არის ჯარო. შეეძინა კიდე დაინახა ამანი მეორე ჯერ მოდის. თავზე შეეხო თაჯი რომელიც რომ ადეს წართმა, რაც აკეთებოდა? შენ მაგივრად მეფეთ მე უნდა გავხდეო. ხლა უკვე გეღვიძა, აღარ აძინებს გამჩენი. ფიქრებში არის ესტერ რა უნდოდა მაინდა-მაინც ამანთან რო გააკეთა საქმე, რო ორივე მოდიან ჩემთან ყურმარილებზე, ვაიდუ ჩემი სიკვდილი აქვე ამათ დაგეგმილი ორივესაო. ერთხელ გადარჩი სიკვდილიდან ბიგთან ტერეშიდანაო, ვიღაცა ებრაელი იყო რო გადამარჩინაო და საინტერესოა კაცო, იქ კაცი ებრაელიო სად არის დღეს ეღო? დაუჩდა შეელა! ეკითხება ამათ. ამიტანე თუ ებრაელი მზიხროროთი, წაიკითხა მორდეხაია იუდი. გავუკეთეთ ჩვენ რაღაცა პატივი ვეცითო მაგაცაო, არაო. მერე უნდა ვცეთო, რატო რის კაცო, თავისი ეს შვილები იყო, ამანის შვილები იყო, ამანის შვილები. აი. მაინცაო? მერე ვილაპარაკოთ მაგაზეო. სად? გადის 5 წუთი, 10 წუთი, მივეხაცერ, ხმა ისმის. შემოსვლის, ამანი მოვიდაო. შემოვიდი ესე თუ ჩემთანაო, შემოდის ამანი. ეკითხება მეფე, კეჭო კაციო რომელმაც ბევრი სიკეთე გამიკეთაო. მიყვარს ძალიანო. ჩემთვის სახაფიფო, ჩემი გადამრჩენიო. ჩემ სახელმწიფოში გამოჩენილი პერსონა, რომელიც გადაფარებულია მანანაცავით ჩემთვისო. მაგნაირ კაცს არ უნდა გავუკეთო. ზე ფიქრებსო, ხელმწიფეო ჩემზე თუ არაო ამანმა და მაგნაირი კაციო შენ სახელმწიფოს ცხენზე დააჯინეო. შენ რო ხარ დამჯდარიო. შენ რო გადიხარ და მეფობო. ხალხი რო შენ ცხენ ნახავს, რო იცოდეს რომ შენა ხარ დამჯდარი ცხენზეო და შენ ტანსაცმელი ჩააცვიო, მეფის ტანსაცმელიო. შენიო! ხალხი რო იგონოს ახაშვეროშიო. დაკაებინე ხელ შენი ხმალიო. სიზმარში მაქვს ნახული ხმალი ეკავაო. ამას აუბედურსაო. სიზმარში მაქვს ნახული თაჯი წამართვაო. ახლაო ეს მეუნებაო, ამას გონიაო მაგაზე ვლაპარაკობო. მამეცითო თაჯიო, მამეცითო ხმალიო, მამეცითო ესე იგი მართლა უნდა აბა ჩემი სკამიო? მამიცი მე კარგაცაო. რაც შენ ბრძანე ყველაფერი გავუკეთებ ერთ კაცსაო და ამას ქვია სახელათაო მორდეხაი აიეუდიო. რასაც ვღებულობ ამანი ეუნება, დანიშნული იყო მასახლასაზე. ერთ სახელმწიფოებზე. რაც შემამდისო მოგებაო ამ და ამ სახელმწიფოდანაო მთელი წელიწადიო შენთვის მიჩუქნია ბატონო მეფეო. ამას შორე ეს რცხვილიო ნუ გავაკეთებ ამასაო. არაო? იმასაც მოიტანო, რაც თქვიო. და ამასაც გავუკეთებო. ჩემ შვილებ მონებად გაჩუქებო. მაგეს იქნება, მაგრამ მაგას მაინც გააკეთებო. გავუშვა და გააკეთებინა. ჩამოვადხე, კაი დღე იყო. კაი დღე პესახში არ შეიძლება გაპარცვა, არ შეიძლება არაფერი. მაგრამ ალახა ბრძანებს, როცა მე ამირალე აკუმ, თუ მოთაყოლე მოდის თავის ნებით, თავის სურვილით. არის რაღაცა გამოსავლები და სახელმწიფოს ქაბოდისთვინ გაპარცენ შენი მორდეხაი, ჩააცვენ ლამაზად, კარგად და ჩამოატარენ მთელ ქალაქში და ასე უნდა გაუკეთონ იმ კაცსაო, რომელიც მეფემ ეუნება ასეთ სიტყვებით ამანი მორდეხაის რაში როცა იარებიან. ერთი გამაგებინეო. წუხერიო შემოვედიო თქვენთან იეშიბაშიო და ხელი გეკავა ასეო და რაღაცას აკეთებდიო და ასწავლიდი ბაღნებსაო, რას ასწავლიδιო, რა იყო, რას აკეთებდი ასე ხელითაო, რას ასწავლიδιო და ჩვენი ალახა გვაქვო უნდა მოვიტანოთო პესახის შემდეგო მეორე დღესაო ყომერის კორბანიო. ეს იყო ფქვილი, ქერიდან. ამას მუჭით უნდა დაგვეკაებინა ასეო. არ შეიძლებოდა მუჭის ზემოთ რო ყოფილიყო გორა, უნდა ყოფილიყო ზუსტად გასწორებული მუჭიო და ამას ქვია ხაფინათ ამინხა, მინხათ აყომერო. და ამას ვასწავლიდი მეო. ხორბალი პურიკაკალი რა უნდა დაიკავო ხელშიო და ამას ცი რას გეტყვიო? შენმა პურიკაკალმა აჯობაო ჩემ 10000 მოტანილი მებერთელა მეშოკ ოქროსაო რაც ხემს იმესთან მიგიტანეო. ამან ეორება მორდეხაის. შენმა ამან აჯობაო, ჩემ 10,000 ვედრევი და მეშოკებით მოტანილ ოქროებსაო, რაც ხელმწიფესთან მივიტანეო. რა ყოფილხართ ხალხი ამნაირიო? მიგურთხოს თქვენი გამჩენიო. იმ დღეს იყო, აი ეს მინდოდა რომ მეთქვა. მენახოთ ვეზრხი. ზებახზე რო ვილაპარაკეთ კორბანყოლა. მხელა არის. აგერ ვხედავთ მეგილაშიც კორბან შელ ომერ, რომელიც რომ მენახოთი არის. ეს არის ფქვილი, ფქვილიდან. მხელა ზარა ყომერ. და ამას ასწავლიდა მორდეხაი ებრაელებ რა ბავშვებ თოლმიტებ, როცა ამანმა შემოიარა, ამ შენმა ყომერმა გადადვა ჩემი მთელი ფულები, ყველაფერი მოტანილია, თქვენ მაჯობებეო. ჩაიარა ამ ამბავმა. ამანის სახლში არის. და უნდა რომ უკვე მორდეხაისთან მივიდეს და ბოდიშიც მოიხადოს, მაგრამ მოდიან და ეუბნებიან გიძახიან ჩქარაო. ვინ გიძახისო? ესტერიო ჩქარა გამოიცვალა ყველაფერი და შევიდა ესტერთან და მეფესთან დამჯარი არის. იქ გამჩენო შენი სახელი, გაუცხადა ესტერმა პირდაპირ მელეხ, ჩემი ერი გაყიდული არის. არ ვიციო შენი ერი დღევანდამდე არ გამიგია, კიდე ვერ ხარო და ვერ გაიგებინა ვარო? მე ვარ იეუდიანი, იუდია. ხლა ახაშვეროშ რა ქონდა თავში? რის შიში ქონდა ებრაელებს? რის? ვიღაცამ უთხრა ვარსკვლავებზე და მხედველმა, ებრაელებიდან იქნებაო შენი გამგრძელებელიო, შენი სახელმწიფოს მმართველიო, მელეხი, ხელმწიფეო. ამის შიში ქონდა არავინ გადამაყენოსო. ხო მოისმინა ესტერიდან, მე ვარ ებრაელი ახლა? ვახ, ახლა გავიგე ის იზმარი და ის დახედვა ვარსკვლავებზე რაც მითხრენ რომ. ესე იგი მე ბიჭი მეყოლება შენდანაო და იცოდა ახაშვეროშმა ესე რომ ებრაელი ქალიდან შვილი რო გეყოლებოდა ებრაელად ითვლებოდაი ბიჭი. ეს არ იციან დღეს როგორ. მინისტრებმა არ იციან მიუ იეუდი რო იტყვიან. აი ნამდვენი ამბავი კენესეთში. ახაშვეროშმა იცოდა ახაშვეროშმა ესე. აი შენ თუ ასეო ებრაელი ყოფილხარო? ვინ არის ვინ გაბედაო? შენი ჯიშის მოსპოვაო. იშრაღვე ჰოიევ ამან არაყაზე კაცი უბედური. ამოსაწყვეტი, ამოსაგებ ეს კაცი აგერ ვინც გიჯის აგერ ბოდიში. ამანო? ვე ამან! წამოდგა ამანმა ჩქარა, ხელმწიფე გადი ჩქარა! არი მინდაო! ამანმა დადგა. ბოდიშიო, ქალბატონო ეს არ ვიცოდიო, თქვენი რო იყო და დაიწყო ახლა ხო იცი? შეიცვალა გასნი გამოცვა, შეიცვალა. ანგელოზი მოვიდა და ისროლა ესტერი, ესტერის რო გინძი სადაც ესტერი არის ამანი. შემოდის და მეფე. გარეთ როცა არის გარეთ მეფე ხმა ესმის მეფეს. შეშებ, გარეთ ხეები რო არის შეშებ ჩეხავენ. ვინ არის რო ჩეხავს მანქანაო და ამანის ბიჭები არიანო. დაუძახა ამათ. მოდი დაგერაო. რატო ჩეხავთო და მამა ჩვენმა დაგვავალაო მთელი ბაღი მოსპეთო, განადგურეთო. რაო? მამა თქვენმაო? ესე იგი მე სიზმარი მაქვს ნახულიო ვანადგურებსო. ხმალი უკავია ხელშიო, ჩემი ტანსაცმელი მოითხოვაო. აგერაო, მისი ბიჭები გამოგზანაო რომ დაიწყო მანქანა. ახლა ეკითხება, შემოვიდა და მე შეკითხვა მაქვს შენთან ამანო და დაინახა აი შეკითხვა მაქვს შენთანაო და ეს როგინზე ეგერ ვარდება. ანგელოზმა უწია ხელი დააგდო. ეს დაიძახა მეფე რაო? ჩემ ოჯახშიც ამას ბედავ შენეო და გაიყვანეთ ეხლავე და ჩამოვახშენეთ მოკალით ეხლავე ეს კაციო და ასე იყო მაგის გადაშენება ქვეყნიდან. მიგურთხოს გამჩენო შენი სახელი, რაფერი დაგვიხსნა კადოშ ბარუხუმ. ხოლო ხედავთ, მთელი მეგილა რო წაიკითხო, პარტი ნაწილ-ნაწილად, თვითონ ნაწილში არაფერი არ არის. ნო ჩანს ბუნებრივი სიტუაციები, ინტრიგები ადამიანებში, გაუგებრობები, შესაძლებელია ჩვენშიც მოხდეს ყველაში, ხოლო ამას როცა შენ ხაზავ თავიდან ბოლომდე და როცა ერთ ტაფაზე ხაჩავ, ხედავ რომ აქ რამხელა ხელია გამჩენის, რო ესტერი დაამზადა ადრიანა, ჯერ ვაშტის ამბავი, მერე ესტერის ამბავი, მერე ბიგთან ვატერეშის ამბავი, მერე აწყობა ამანის მოდიდების, მერე მისი დაგდების. სულ ყველაფერ როდის მოდის და რაფერ მოდის. შემოვიდნენ და ეუბნებიან ხელმწიფეს სახლში აქ ეგ გამზადებული ხეო, რომელი ხეც გამზადა ებრაელებისთვინაო, მორდეხაისთვინაო, რომელსაც იქ ილაპარაკა შენზეო, ხე ქონდა გამზადებული მის ჩამოსახშობლადაო. იმ ხეზე ჩამოკიდე თვითონაო, თავის გაკეთებულ ხეზეო. ასე იყო და ასე გადაგვიშენოს გამჩენმა ყველა მტერი ამნი. იმიტომ მორავი ვერ ამბობთ, აი დავიმახსოვროთ, პარაშა ცავი კორბანოთების პარაშა არის. ჩვენმა ერმა ბევრი კორბანი გავიტანეთ ისტორიულად. ხედავთ აგერ კორბანოთებმა რაფერი გადაგვარჩინა. ხედავთ აგერ მენახოთების ალახოთებმა, ბავშვების ღუღუნმა თორის სწავლამ. გამჩენი ანგელოზებს რო ეუნება, მესმის თიკნების ხმა. თიკნები არ არის. ბავშვები არიან, რომლებიც სასიკვდილოდ არიან გაწერილებიო. დაიძახა დუშმარუხუნ ზოთორა თაყოლა თორას ვინც რომ სწავლობს თუ გინდა ყოლა მეეტანოს. კორბანზე რა წერია? იშელა შემ. თორა ეშ. თორა არის ცეცხლი. ნახეთ ბალატური ადგილზე. ასე რომ ვინც რომ თორას სწავლობს, თუ გინდა ყველა კორბანი მეეტანოს. ლა მინხა, ლა ჰატატ, ლა შამ, ველა მილუინ. ლო მინხა, ლო ჰატატ, ლო აშამ, ველო მილუინ. ეს დადგინა გემარა. არ წაიკითხო ლა ლა ლა, წაიკითხე ლო ლო ლო. თუ შენ თორაში ხარ, ყველაფერი გეპატიება იცოდე. ყველაფრის თიკუნი არის თორაში. რაც არ უნდა ცოდო ქონდეს ადამიანს ჩადენილი, ყველაფრიდან გამოიყვანს თორათ მოშე. მხედა ძალა აქვს თორას. თორამ გადაგვარჩინა. შე რაბენუ დადგა მაღლიდან, მორდეხაი ცადიკი დაბლიდან. დღესაც არ არსებობს ყოველ თაობაში იცოდეთ. რაბი ვინც რომ არის დიდი რაბი, იმაში არის მოშე რაბენუს ნაპერწკალი. ასე დრავს რაში? ასე შაბათი, ასე ერთი ბრცელი მეორე გვერდი. პირდაპირ მოშე შაფիր გაამრეთ. ყველა რაბი თაობაში, მის თაობაში, მის დარაში, მის თაობაში, მის ხალხში მოშე რაბენუს ნაპერწკალია იცოდეთ. და რაბის ზეხუთი, ყველა რაბისი უდგება მოშე რაბენუსთან ერთად და ლოცვილობენ გამჩენის წინაშე და სიკეთე და ბედნიერება დაგვეწერება ყველას. მე არ შემიძლია რომ დავასრულო ეს დიბრე თორა, მაინც რო არ ვთქვა ერთი ორი ალახა, რაც გვინდოდა რო გვეთქვა მართლა. მაშინ ახუნა სპიკა ვალ ლო იოდეა ყავალ ნი ლო იოდეა სამთიზე ფილ მაგრამ ნუ ზებერად ვიტყვი მაინც. რაზე იყო ვილაპარაკეთ? პირველ საკითხი იყო შუა ხმალოთან დეგასო ის იყო. ხო, აი რა წერილი აგიმაშო, აგერა. მინდოდა რომ ეთქვა მიცვოთები რა არის ფურიმში. ფურიმს მიცვოთები. პირველ ჯერ ერთი ჩვენ ხალხში და ამას გავუგდით კარგად. მიღებული იყო რომ ვაცხადებდით, მე ვაცხადებ ყოველ წელიწად, ვისაც შეუძლია რომ არ გავიდეს სამუშაოდ, უკეთესია. ლოლავოთ. ვისაც ახლა მაგალითად ვისაც მისრადები გაქვთ, ჩვენებაშია. მაგალითად თუ მაღაზია გაქვს, პროდუქტ ყიდი, საჭმელ, რძეს, პურ, ასეთ არ გეტყვი არაფერი. წადი, ხალხი გაახარე, საჭმელი იყიდოს ხალხმა და ჭამოს. არა პრობლემა. ვლაპარაკობ თუ რამე არის ხოლმე ნეყავდოთ, ნაგარვუთ, საბალუთ, ასეთი მუშაობა, რაც რომ არის ტვირთიანი სამუშაო, ჯაფა, გასვლა, შეგიძლია რომ გაითავისუფლო თავი, თათ უკეთესი რომ გაითავისუფლო თავი, იმიტომ გემარაში არის. არის მასახეთ მეგილაში მეხუთე ბრუცელზე გითხარით, წაღანა ზებერად გელაპარაკეთ ყველას და გითხარით რომ მეხუთე ბრუცელზე არის უნდოდა რაბებს, ერთ ადგილზე წერია მეგილაში, რომ რაბებმა დანიშნესო ეს დღეო მიშტე ვესიმხა ვიომ ტով. კაი დღეთაო, იომ ტოვ, იომ ტოვი რა არის? ფესახი, სუქოთი, შაბუყოთი, ხო? და როგორც ამ დღეებში არ შეიძლება მუშაობაო, უნდოდათ რომ გედეექციათ ფურიმის დღე ისურ მელახა, რომ ეგ მუშაობა. და ინახეს რომ ყველა ვერ დადგებოდა ამ სიარმეში და ეს უკვე ვეღარ გადაწყვიტენო და ამიტომ მეორე ადგილზე წერია ლასოთოთო იომ მიშტე ვესიმხა, იომ ტოვი აღარ წერია. თავიდან პირველ წელიწად გადაწყვეტილი ქონდათ რომ მუშაობაც აკრძალული იყო, რო იცოდეთ. აქედან გამომდინარე, რაბებში კამათია დღევანდამდე, ფოსკიმებში. ამ პურიმის დღეს იმუშაება თუ არა? ბევრი არის გრძალავს მუშაობას. ბევრი არის აალნებს. ჩვენ ვაალნებთ, მხოლოდ რაც შეგვიძლია მაინც ვერიდებით იმ მუშაობას და გავუფრთხილდით. აქედან გამოდის კიდე გამომდინარე, თუ კაი დღედ ითვლება, როგორც კაი დღე, ამიტომაც ზოგ ადგილებზე წინა შაბათს ელუაღამეს შუბას არ ამბობდნენ. შუბას ყარბიძე. ელუაღამის ყარბიძე აღარ ამბობდნენ შუბას, შუბა ისრაელ. არის ზოგ ადგილებზე კი თქვენ, ჩვენთან მაგალითად ვამბობთ. მხოლოდ მაინც თუ ნახეთ სადმე რო არ უთქვიათ, აი ამ კამათიდან იწყება, ეს არის ცოდე ამ კამათიდან გამომდინარე. ახლა თვითონ რაც ეხება ფურიმს, იცოდეთ რომ ბევრია რაღაცა შეცდომაში შესული, ღამით მოისმენს მეგილას, ესწრებიან მეგილას ლოცვებში, გატენილია ლოცვები ფურიმის დილას არ არის ხალხი. 50, 100, 150 კაცი, მაგრამ 400 და 500 კაცი აღარ არის. დიდი შეცდომაა. იმიტომ რომ ყიკარი მიცვა, რაც რომ არის მეგილა, ეს არის ფურიმის დღე. და მევალდებულება ყველას რომ ფურიმის დღეს მოისმინოს მეგილა დილასაც, საღამოთი და მოისმინოს დილითაც. ფურუმში გვევალდებულება კიდევ ღარიბები გავახაროთ. ღარიბების გახარება რა წერია იქ? მათანოთ ლაევიონინ, ღარიბს რაღაცა რო აჩუქო. რამდენი? არ წერია. ქათუვ მათანოთ ლაევიონინ. ომერ რიტვა, რიტვა. ხიდუშე რიტვა რაბი იომ ტოვ ელა შვილი, ასე წერავს ეს მზადდებოდა 700 წლის წინათ დაახლოებით, ასე მეგილაში ხიდუშებში მეშვიდე ფურცელი მეორე გვერდზე. იქ წერავს. მათანოთ ლაევიონი აფილუ ბეფრუტა. კაპიკი რომ იცეო? პატარა, ნახევარი შეკელიც რომ იცეო, ჩვენ ფულზე მაგალითად, ითვლება ცედაკაში. მოდის დიდი გაონი რაბი იაკობ ბენ ნაიმ. შელოთ უჩუმოთ ზერა იაკով, მაროკოელები გრძანდებოდა. ნუ ბესიმან იუდალეფ, ასე წერავს კიდე შეარექრეს საგდოლას. ერთ ადგილზე კიდე რამოდენი წერავენ ამას. რა არისო კაპიკი რომ იცეო, კაპიკით რა უნდა იყიდოს ადამიანმა. მიეცი იმნაირი რო ჭამოს ორი სეყიდა მაინც დღიური რაღაცა რო შეიტანოს პირშიო, ღირსეულად აჩუქე ადამიანს ასე. ჩვენი ბარუხ ჰაშემ ამაში არა ვართ გამცადები ჩვენი ხალხი, სხვა რაღაცებში გადაგვიყრია და გაჭირებულ ადამიანები ვინცაც იცნობთ, მიეცით რაღაცა გაახარეთ, ხორიშიბა იქნება, გაჭირებული გარეთ იქნება, ვიღაცა დამჯალია, რუსია ერთ საწყარი ოლეხადას ჩამოსული პატრონი არა ყავს, რაღაცათი მიხედვით ძალიან დიდი მადლია. მიშლუახ მანოთი უნდა გაიგზავნოს, უნდა გაგზავნოთ. არ არის აუცილებელი, მაგრამ სხვისი ხელით რო გაგზავნოთ. მიშლუახი არ არის მაგრამ ჩალიახის ხელით. ხოს კი გადაწყვიტენ, შეიძლება თითო ადამიანმა თავის ხელით მიიტანოს მიართვას. უნდა იყოს იქ ორი ჯიში საჭმელის, რაღაცათი გამზადებული საჭმელი. რაღაცათი რო გამზადებული საჭმელია. უმი ხორცი თუ მიგაქვს, არ არის იმდენად მიზანშეწონილი. არიან აალებენ, რო იცოდეთ, თუ კეთდება უმი ხორცია რაღაცა და შეგიძლია უკეთესია ისეთი რამე რომელიც გამზადებულია, მიღებულია თევზები მიაქვე, კონსერვები მიაქვე, სასმელი შეგიძლია ერთი გვარი მიიტანო და საჭმელი მეორე გვარი მიიტანო, არა პრობლემა, ძალიან კარგი და მშვენიერია. ასევე მიშლუახმანოთი უნდა გაკეთეს იშ ლერეყეო, დიდმა დიდ უნდა მიცეს, რო იცოდეთ, არ არის მიღებული რომ პატარამ დიდმა პატარას მიცეს. მაგალითად, იელედ კატან, ლო, ლე იშ ლერეყეუ, ესე იგი უნდა იყოს შენი ტოლა კაცი, წლოვანობით ვლაპარაკობ, გაიგე? ქალმა ქალ, მაგალითად, ეს მიღებულია კაცმა ქალ რო გაუგზავნო, რო მიხუბად. და ასე. ახლა მიშლუახმანოთში ალახა არის აბელებ რაც ეხება, ვინც რომ წელიწადში არის. ამას ვამბობ აგე, რო იცოდეთ ყველამ, რომ შეკითხვა მოდის ბევრ ადგილებიდან და მე ღიად გეუბნებით აგერ. ადამიანი წელიწადში რო არის დედმამაზე, რამშემა ყველას გვაცილოს ამენ. ჩვენი მინაკი რაც არის იმას ვლაპარაკობ, ალახაში პოსკიმში ეშავზე ვიკუა, ხანი რო ნიხლას ლეზე კარეგა, ავალ აվել ლიშლოახ ხაიავ, ხო ყველა აბელიც რო არის, თორიდან ვალდებულია ყველა მადლი რაც წერია დროში ყველა დააყენოს. და აბელი თუ წელიწადშიც რომ იყოს, გაგზანით გაგზანვის, მაგრამ მიღებით ჩვენ არ ვგზანით აბელთან. აბელი კაცი რო არის და რომ იყოს იმას საჩუქრები, ლო, თვითონ რო გაგზავნოს შეიძლება. აი ეს დაიმახსოვრეთ კარგად. ეს მე კოლ ზე ქამოვან შულხან არუხიდან იორე დეყა სიმან თაფალეფ ბეილხოთ მიშლოახ მანოთ რამა რამაც ხვდავს რამა სეფარადებში იციან გამლეკაბელ გამლიშლოახ გზანიან და ღებულობენ. აბელები ანუ ჩვენთან არა. ჩვენთან გაგზანით გზანის აბელები, მხოლოდ მიღებით არ ღებულობენ აბელები. ღვინის დალევა. ეხლა დავიცვათ რაც არის ჩვენში მიღებული ფურუმში, ის იყო მიღებული საქართველოში, რაბები დაიწყებდნენ საღამოდან უკვე ამას უძახდნენ ფურუმის ხახამ. ზოგიერთი ჩამოვიდნენ, ახლა შაბათს მითხრა ვიღაცამ, ამიყვენ რაღაცა ვიყავით ერთად და ჯამაათში და ბედნიერ ამბავზე და მოყვენ ჩამოვიდიდაო ხახმებიო, ზოგი უკვე გალეშილი მოდიოდაო. ნუ დღეს ხახამი კი არ ყოფილა ხახმიაშვილი, ეს ყოფილა ჭაჭიაშვილი თქვა. გაისმა და გაი დოლათიანი ბედნიერი შემოვიდოდა, ზოგიერთიო უკვე მარჯვენა მარცხენაზე მიქანაობდა აქით იქითაო. მოკლედ შტიათი იაინ, რაც რომ არის ღვინის დალევა, უნდა იყოს ადელოიადა. სანამ ეს რომ ადამიანი დაკარგავს გრძნობას, თავის გრძნობას მანამდე უნდა დალიო. რას ნიშნავს გრძნობის დაკარგვა? ახლა გამოლეშვა ბოლომდე და ადამიანმა რო ისეთ სიტუაციაში იყო, რომ არ არის სასურველი ოჯახისთვინაც, თქვენთვინაც, ნუ ყველაფერი გააჩნია თავის ზომა. რას ნიშნავს ადელოიადა? რამბამის აზრი არის, სანამდეც რომ ადამიანი შეეძინება. ადამიანი როცა უკვე მოიყალა, დალია და ეძინება უკვე, ბარუხ ჰაშემ, უკვე მისულია იმ ზომამდე საკმარისი არ ჭირდება ბევრი დალევა, ეს უკვე ძილში გამოსული ხარო. მოდი რამბამის სიტყვები ვთქვათ ასე, ეს არის რამბამის გადაწყვეტილება. არის მეორე ფირუში, მაშინ იყო მიღებული რაღაცა სიმღერა, რომელიც ერთ ნაწყვეტზე ამბობდნენ ბარუხ მორდეხაი, მეორეზე. სხვა ნაწყვეტზე არურამან. ხო ისეთ უდალიეო რომ ამ სიმღერაში იბნევიო და ბარღვის მაგივრად არ ურამო და არულის მაგივრად ბარღუსაო, ზენი კრადელოია და საკმარისი არისო. ა გაონ ბერა გოლა. იმას მოყავს მესამე პიროში, მაგარი პიროშია. რო აიღო სიტყვები არურამანი, გამოდის გემატრია 502. ბარუხ მორდეხაი 502. და ანგარიშებში თუ იბნევა კაციო და ლოიო დე ლასოდ გემატრიოთ როგორ გახშათა, იმდენი დალიაო, გამოსულია ვალდებულობიდან მაგ ადამიანიო. ვინც რომ ცედაკაზე ხელგაშლის, იცოდეთ, ვალდებულები ვართ რომ ყველას ვიცეთ. ფურმის დღეს. საერთოდ, რომ მოდიან და გაწუხებენ, ცედაკა მინდა და მეხმარე, შეგიძლია რო გაშინჯო იმ ადამიანი ეკუთვნის თუ არ ეკუთვნის. ბევრი არის, ტყუილად ამბობს მეკუთვნისო მინდაო და იტყუილება. იცოდეთ. შეგიძლია გაშინჯო ამ ადამიანს მართლა აქ სიტუაცია თუ არა. ფურუმში ვინც მოვა და გეტყვის მამეციო, პატარაც მაინც მიეცი. ქოლა ფოშეთ, იად ნოთნიგლო. ხელი რო გაგიშალოსო, მიეციო. ეგე? რაბი ხაიმ ვიტალი. არიზალის თალმუდი ბრძანდებოდა. ყველაფერი გქონდა რაბიდან ასწავლე ყველაფერი. ეს არა ქონდა ნასწავლი ხელის ნაწერებზე ადამიან რო აქ და შუბლზე და თხოვდა რაბის გადაყვა რავიო მასწავლებლ. გამოაცხადა არიზალ აკადუშმა ერთ ფურუმში, ფურუმის საღამოს ფურუმში წერიაო ალახაო ქოლა ფოშეტიად ნუთნიმლო ვისაც რა გინდათ მოდითო ჩემთანო. და ყველაფერო მას შეთემა ქშუ ყველაფერ გეტყვითო. მოგცემთო რაც შემიძლიაო. ვიღაცა ქალი იყო, ქვრივი ქალი და ფული გადაუხადა რაბი ხაიმ ვიტალმა. და ეუბნება ამ ქალს, წადიო რაბისთანაო და შენი ქალიშვილი მიიყვანეო და ხელი გააშლევინეო და მივიდესო რაბისთანაო. ხო და რაბი ცედაკას რომ მოგცემთო, უთხარითო არაო, შენ ცედაკის წინ არ ვარ მოსულიო. შენ ხო თქვი ქოლა ფოშეტიად ნოთრიმლო, ვინც ხელგაშლის მივცემო. ჩვენი ფული არ გვინდა. გითხარი რა ბედი რა წერია ბავშვი და დაგიხედოს ხელზეო. რაბის ეხლა ამ გოგოსი, ამ ბავშვის ხელნაწერზე რაც ქონდა ხაზები, ყველა რაბი ხაიმ ვიტალ ყველაფერი უკვე დახატული ქონდა. რატო? იმას რო ეტყვისო რამესაო, ამიდან გავიგებო რა ფერ არისო ამის ფირუშიო. რაბი და რომ მოვიდა ეგ ქალი, რაბიო ქოლა ფოშეტიად ნოთრიმლო, კი შვილო. აიღო რაბი ცედაკას აძლევდა და უდევდა ხელში და ა ფული არ მინდაო. მე არ მაკლია ფული ეგ ქალი ეუბნება. შენ რო თქვიო ქოლა ფოშეტ, ვინც გაშლისო ხელსა მივცემო და ჩვენ რაც გვინდა ის უნდა მოგვცეო. რა გინდაო და ბავშვ რა ბედი აწერია გითხარიო. რაბი ეუბნება მაგისთვის მე ხელი კი არ მჭირდებაო. ბავშვი ეგ რო დააყენო 20 კილომეტრზეო, აქედან გეტყვიო რა აწერია მაგაზეო. დაბადების დღიდან რაც ბედი ქონდა იმ ბავშვს ყველაფერი მოუყვა ბოლომდე. და რაბი ხაიმ ვიტალთან მიდი და უთხარითო. ეშმაკურად მოგამამიგზანის ხალხსო. თუ არ მაქვს უფლება რომ ვასწავლო, მაინც ვერ ვასწავლიო. ასე რომ, ვისაც ხელი გაშლილი აქვს ცედაკაზე და მოდის, ჩვენ ვალდებულები ვართ მივცეთ. და გვევალდებულება ფურუმში კაი ჭამა, კაი სმა, ზეყუდა. ზეყუდა. ხანუქაში არ არის ზეყუდა. რატო? რა დაშავა ხანუქა? ხანუქაში გვიწერია სანთლების ანთება, კაი სიმღერები, პონჩიკების მინაგია ხო ჭამა, მაგრამ ზეყუდა გაშალეო, ღვინითაო, ხორცითაო, იქეიფეო, როგორც კაი დღე, არ გვიწერია. იმიტომ ხანუქაში ბევრი ებრაელი გადაყვა. სანამ სასწაული მოხდა. არის მიდრაში მოყვანილი, რომ 1000 კაცი დაიჭირენ, 1000 ებრაელი და შაბათის ტეხვის გამო სული შესწირენ გამჩენს. რაფერ ვამბობ ჩვენე შაბათ მინხაში? ვეყალ მენუხათა მიაკიდიშუე ჩემეხა. ემთი კნუე ძარაბანი იქნეს დაგდოლა ალოთო დორ იმ თაობაზე დანიშნეს ეს სიტყვები, რომ შესწირენ გამჩენ შაბათის მენუხაზე შესწირენ თავიანთი სულები. ამიტომ რადგანაც ხანუქაში მოხდა აი ამბავი, გადაწყვიტეს რაბებმა. 1000 ოჯახი აბელაჯისო და ჩვენი ქეიფი გამოვაცხადოთო, გამშეთ იკნუ ადლაკათნე როთ ლი შულხან. ვალ ფურიმ ერთი კაცი არ მაგუდარა. ამდენი ხალხი დახოცენ ამალეკები, 75000 დახოცენ ერთ დღეს, 300 ერთ დღეს. შუნდა ვარ ერთი ისრაელის შვილი არ გადაყოლია ამ ამბავ და დაგვმართოს გამჩემა ნესვაფელე, როგორც დაემართა ჩვენ მამებს, გადაგვარჩინოს მალე გამჩემა, დაგვიხსნას გამჩემა მალე. მშვიდობა ყოფილიყოს მსოფლიოში, ამენ. ყოფილიყოს ჩამქრალი ის ცეცხლები რაც არის. რა ვიცი რა ჩააქროს ამ გულის ცეცხლებ რაც ხალხის გულებში დაინთო,. მთელ მსოფლიოში საბოლოო დროს, მაგრამ მე არავის მოსამართლე არა ვარ. რა უფლება მაქვს? მხოლოდ გამჩენ მაქნას, რომ ჩვენი საზღვრები შეგვინახოს გამჩენმა, ყველა საქართველო შეინახოს გამჩენმა, ისრაელი შეინახოს გამჩენმა, მსოფლიო შეინახოს საკადოშუ ბარუ ხომ, რომ სხვაგან არ გადასულიყოს, სხვა საზღვრებზე არ გადასულიყოს ის ბორე მეორე აირში და ყოფილიყოს ბორემნებისამენი სიმხიარულე გვანახოს გამჩენმა. ჩვენი გულები გამხიარულებული იყოს, ჩვენი შვილ-მამავლის ბედნიერება, ლაიეუდი მაითა ორა ზოთორა ვესიმხა, რა არის სიმხა? აი ხანუკას ბაითები, სიმხიარულე ბედნიერები. ვესასონ რა არის? კაი ბრიტმილები, ვიკა რა არის თეფილინები. გვაღირსოს გამჩენმა ყველაფერი სიკეთე და ვეათე მადე ვეკინ ბაშემე უკეხემ ხაიმ კულეხემ აიომ ამენ ქენი რაცონ.